გაუმარჯოს მაყურებელს, გაუმარჯოს მაყურებელს. გაუმარჯოს ჩვენს სტუმარს. აგიმარჯოთ. ხარაბაძეს. იგივე დინამოს ექიმი. და იგივე კიდე რაღაცა. უფრო ხშირად როგორ მოგმართავენ დათოთი თუ დინამოს ექიმი? დათო ექიმო თუ დინამოს ექიმი? არა, დოქტორს მეძახიან ფეხბურთელს. იქო. ეს მეუბნებოდა, დათო ექიმია ჩვენი სტუმარი, დათო ექიმი. ხო, დათო ექიმი. ხო. კაცი ექიმია. დინამოს ექიმი. ნაკრებში გადახვედი, მაგრამ მაინც დინამოს ექიმი ხარ ყველასთვის. ყველა დინამოშიც ვარ და ნაკრებშიც. დინამოშიც ხარ? ხო, აბა. ეგო რა, მე მარტო იქ მეგონი რა, ხო, ნაკრების. ეს არ შეიძლება რა, სტუმარს უდავხდე, ისე რომ ინფორმაცია არ გაქვს არავითარ. დინამოში ვარ. მერე? დინამოში ვარ 2011-დან, ნაკრებში ვარ 2000 ეროვნულში ვარ 2017-დან, ისე ასაკობრივებში. ჯო რა კაი ისა გაქვთ, რა ქვია, რაღაც ის გონია თავი მაშინ. გარემო მოგეწონა. უზი, აირიში ვარები. მადლობა. ძალიან კაი. მაქსიმალურად სამაგისტროთ არის მოწყობილი რა, იმიტომ რომ ყველაზე ისეთი გვინდოდა რომ ყოფილიყო პოდკასტი ყველაზე მეგობრული, უშუალო და დასალევი ადგილი რა. კარგია. რა არის ხორცი? არა კაცი. მე საერთოდ ყინვა გამძლე ჯიში ასე რა ვთქვა. და ზამთარშიც ეს ქურთუკი რასაც ქვია ხო იცი იმას ეს დილობის გამო მაცვია ხოლმე მეც რომ პროსტა გიჟიაო არის ფიქრობ და არანორმალურია თორე მეც ამისკენ ისე გავიშვირია თითი გენერალური იყოს მანაერად მაგრამ მე ის მაქვს რა აი ეხა სედზეც რომ გადახედო აი ჩვენ იმას რა ქვია მანუჩარსაც რა ქვია ჩვენ ხო ის პროდიუსერს მანუჩარსაც აი როგორ თბილათაც ყველა თბილათაც ვე ჩვენ ვართ მარტო მაიკებით ეხა მეც ეგრე ერთადერთ საათს ვიგძენი აი მართლა აი ვაღვიქვი რა არის იცივე იმაში რა ქვია დეკემბერში იყო რიგა კაპ არის ეგეთი ბავშვების ტურნირი ხო რიგაში ხო და იქ ყავდა ჩვენი 15 წელიანი ბავშვები და იქ ვიყავი ექიმა და თვითონაც რომ გამოვედი და რო ჩავისუნთქე და ესეთი სპაზმი რო გამიკეთა მთელი შეგაწუხა ხო სიცი აი ეს არის იცი რამდენი იყო მინუს 25 რა ჩემ ფეხები მე არ მიყვარს მე არ მიყვარს მე რუსეთში ვარ მართლა იქ ეწერა და მაგით იქ აეროპორტში ხო ჩვენ სკოლაში არ გვიშვებდნენ როცა იყო -31 იქ რუსეთში 31 ზემოთ ანუ 30 გრადუსი მისაღების სიცივე იყო შეგიძლია სკოლაში წახვიდე 5 წლის ბავშვი მაგერტული ბავშვობა ქონდა 17 და 1 რო ქონდა მაშინ დაგვიშვებდა მაქვეყნებში ხო იცი სკანდინავიაში რა 38 ნახევარი მოგ ბავშვი ესე მოკლემკლავიან გარეთ დაასეირნებენ რომ მიეჩვიოს და რა გაიკაშოს რაღაცა როგორც შეგრძნებას სხვანაირი აქვს სხვანაირი სიცივე იცის მაინც და იგივე არა 30 არა რაღაცა ბაზარია რა მაგრამ მაინც ჩვენთან აი ის რო იყო 31 რო ქონდა საწოლში 10 საბანი შიგნით უას შინელება მშვენიერი დასაწყისია პოდკასტის რომლის წარმოქმნის არის ლუდისა ჩიპსი მიირთვი აქ შეგვიძლია მივირთვათ ჩიპსი დავლიოთ ლუდი აი ეს არის გვაქვს ლუდი რო გაგვითავდება შეგვიძლია დავარტყავთ და ივსება ეგრევე მომენტალურად გამიშებდა და არ წამეს ხო ჯერჯერობით ჩვენი წარმოდგენი არის ლუდისა ჯერჯერობით რატო ვთქვი ანუ თავისუფალი ასე ივსე სპონსორებისთვის აი ხარგენაც და თუ ვინმე სურვილი გექნებათ დაგვიკავშირდით შეგვეხმიანეთ და რაღაცა იქნება გავარკვევთ რაღაცა შეიძლება რაღაც სანამ თემებზე გადავალთ რაღაცას ვკითხავ რა კი რა თქმა უნდა ეხლა წეგან თქვი რომ 15 წლის ბავშვებს გავყევიო ექიმი ვიყავი იქ რაღაცაზე ვაფშე მაგ თემაში ხო არიცი როგორ არის მე რო ფეხბურთს თამაშობდი პატარა რო ვიყავი ექიმი არ მყავდა ნანახი არც თამაშზე არც იმაზე არ არსებობდა ჩემთვის და ისეთ რაღაცეებს ვთამაშობდი ისეთ მოედნებზე რომ საშინელება ხდებოდა და ეხა ანუ შეცვლილია მაგ პონჩი რაღაცეები უკვე ცოტა დახვეწილია ხო უკეთაა რა თქმა უნდა ანუ რაღაც ბავშვი შეყვანა ფეხბურთზე ანუ ეხა აკადემიები სადაც არის ექიმი ყველგან არის ხო არა მარტო ექიმი არამედ ფიზიოთერაპევტებიც ყველგან არის შეძლების დაგვარად საფარები ნორმალურია რა თქმა უნდა პრობლემები რჩება თან ბევრი მაგრამ ნუ რა შედარება ეხლა საშე რო თამაშობდი იმასთან შედარებით მე რო დავიწყე ექიმობა ბავშვებში კი არა შესკენ მოიწიე რომ იქიდან მანუჩარი მაჩვენებს რომ ხო ცოტა ხმა არის მის კარგად ხო მანუჩარი ჩვენი პროდიუსერი ულამაზესი პროდიუსერი ეს ლალის არის ხოლმე დღეს და მეუღლე გამოუშვა და მაგიტო დღეს მანუჩარი არის ჩვენ შეგერს ნუ შედარებით თვითონ გამოსწორებულია რაღაცა მაგ კუთხით დი ბავშვების გუნდში კი არა მე რო დავიწყე დიდების გუნდშიც უბრალოდ ეკიპი თამაშებზე არ მახსოვს რომ ერთმა
ჩემო გუნდმა ხელი მოიტეხა თამაშის დროს და რაღაც და ექიმი არ იყო სასტრაფოს მანქანი წაიყვანეს და რაღაც ახლოს არავინ არ იყო ხოლმე ვაფშე სადღაც გადაკარგულში რო თამაშობდი და ანუ გამოსწორებული ეხლა აი თამაში ისე არ ტარდება თუ სასტრაფო დახმარების მანქანა არ არის და თუ არ აქვს წინასწარ ინფორმაცია უახლოესი ჰოსპიტალი ან კლინიკა მაგრამ ამით გასაკვირი რა არის ჩვენ ბავშვობაში სკოლაშიც არ იყო ნორმალური ექთანი და წამალი ხონდა მარტო ერთი არ იყო ნორმალური შეიძლება ექიმს მინდა ეძებს ხო რა არის გასაკვირი სკოლაში ფანჯრები არ იყო ექთანი ხო თავისი გულის ტკივილი გითხრა და მეც მაქვს ჩემი გულის ტკივილი რაც უნდა გავიაროთ აუცილებლად რა არის დასაშვები ნორმა ლუდის დღეში შენი აზრით როგორც ექიპს როგორც პროფესიონალს ისე გეკითხე ხო მოდი ხა მე მაშინ როგორც პროფესიონალს ეგრე გეტყვი ხო როგორც სამედიცინო უნივერსიტეტში სტუდენტობის დროს მე მასწავლიდნენ არ არსებობს ალკოჰოლის დოზა რომელიც არის სასარგებლო არ არსებობს სასარგებლოს არ გულისხმობ აი რო უეჭველი კლავს რა აი რამდენი უნდა დალიო არა ეგრე რა მე უნდა დალიო ხა ბოლო ალკოჰოლი ინტოქსიკაცია დაგემართება არ ვიცი რამდენად სანდო წყაროებია ხოლმე ან რაღაც ინტერნეტში ათასისულელი არის რაღაცები რაც შეიძლება მოიძიო და რაღაც წერია ხოლმე ეს რაღაცა აუცილებელიც კი არის რავი კვირაში ერთხელ თქვათ განტვირთვისთვის უფრო სასარგებლოა მაგალითად ვიდრე სხვა სასმელები ანუ ლუს უფრო ნაკლები კალორია აქვს როგორც რაღაც გაზიან სასმელებს სხვა ტკბილ გაზიან სასმელებს მე კიდე ეს ეხა რომ მე კიდე როგორც ექიმი ანუ პროსტა ძალიან მიყვარს და მაგიტო ხო ჩემი ის მაგნო იბა ამართულებს და მეც მიყვარს ეხა ლუდი და ეხა ბევრს არა მაგრამ ნუ სიამოვნებით სვავ მაგრამ ნუ მე რასაც გეუბნები არის რომ სარგებელი რა მოაქვს ამას თუ მეუბნები სარგებელი კარგია კალორიულობას რაც შეეხება ერთ-ერთი ვიცი რომ ტეკილას არ აქვს კალორიები კალორია ყველას აქვს მე ნუ ანუ ყველაზე მინიმალური აქვს ტეკილას ამ შემთხვევაში რა და ეგ თუ გინდა კალორიებს თუ დარდობ გიორგი მაგრამ აი ორი ეხა მაგალითად აი ღვინოზე რო ავიღოთ ხო კარგი წითელი ღვინო კარგი ოღონდ სრული წესებით დამზადებული და შენახული არის ძალიან კარგი ანტიოქსიდანტი ოქსიდანტი და ნიშნავს აი ორგანიზმიდან თავისუფალ რადიკალებს რო აშორებს და ანუ პროცესებს რო აუმჯობესებს ეგეთი არის ძალიან კარგი მაგრამ ყოფილა სასარგებლოა ხო მაგას არის რაღაც დონეზე ერთი მახსოვს აი ესპანელი არა უცხოელი წვრთნელი იყო მოკლედ ერთ-ერთ კლუბში საქართველოში და თქვა რომ ძალიან კაიაო კარგი ღვინო შავი ღვინო ძალიან სასარგებლო ანტიოქსიდანტია ვარჯიშის მერეო და თუ შეიძლებაო რომ ფეხბურთელებსო რომ ნახევარი ჭიქაო და იქ მე აუხსნეს რომ ეს ნახევარი ჭიქა გადაიზრდებოდა ძალიან ცუდ რაღაცეებში და ნუ დიდი ალბათობა მალე გააყავზეს ხო მაგრამ მაგალითად განასახშივე ჩააკლეს ადგილზე ხო მაგრამ მაგალითად რაგბის მოთამაშეები ლუც იცოცხლე კი მე რაგბის საქართველო ესპანეთი არ მახსოვს ვარ ნამყოფი აი მე 13 ტაიმი რო იქ დოპინგ კონტროლში ვიყავით და ჩვენც წავიყვანეს მაგრა გააკონტროლებდით აი მესამე რაუნდ ტაიმები აქვს ხო ეგეცია წარმოიდგინე მაგიდა როგორ იცი აი ერთი 4 ამ ხელა მაგიდა და ადგილი რო არა სულ ქსავსე როა ეს კათხებით მიტრიანი კათხებით და აი რო წავიდა ხო ჩერკინება და არ იყო არა აი ბავშვობაში მე თამაშობდი ჩემი აზრით მაგრამ მესამე ტაიმი მქონია და მაგიტო წამოვედი რა აი სტორ სპორტში იყავი ხო დანები აშკარად და ნაბახუსებზე რა სიტყვა რამე გააქვს ხერხი შველის თუ მაგრამ პრინციპში სახანახცენე არ ვთვლები ხო მე დიდად ნაბახო მე ერთადერთხელ ვიყავი როდესაც აი თავბედი ვიწევლე და არაფერი არ მინდოდა დედამიწაზე ეგრე თუ არიან ეს ნაბახუსები თუ ეს არის აი რატო მეც არ მაქვს ხოლმე მე ვიყავი პირველი უფროსი ბავშვი რომ შემეძინა არ ვიყავი საქართველოში არც მეორეზე არ ვიყავი მაგრამ ნუ რომ შემეძინა ვიყავი იმაში ბოდიში და სირიაში არა გაპატიებთ ამ შემთხვევაში ხო და იქ რო გავიგეთ რომ აი დაიბადა იქ წვრთნელები იყვნენ კალათბურთს ვახ ალბურს ვახტი და ანუ ყველა სპორტზე წარმოებული რა ესე რომ ყველა სპორტზე ვარ გადანახტომი 1000 სპორტზე ვარ გადანახტომი ხო და ბავშვი და რაღაცები და უცებ აი ვისკი აი ხო იცი აი მეორე გრუპა მეორე დღეს იყო ფინალი ფინალში ვიყავ ტურნირზე გასული და მეორე დღეს მე ექიმი ყინულები დღეს ესეთა ფოტოც არის Facebook-ზე ზენდეს იყო როგორ ასე ვაგდი ათხლეშილი და მეორე დღეს გავიღვიძე სადღაც
გავახილე თვალი 2 საათი იყო და ის კი მახსოვდა რომ სადღაც 11-ზე იყო ეს ფინალი დილით. თორმეტე ვერ ჩამიდგეს სულ ექიმი ფინალზე არ ყოფილა. და რაღაცა 35 ქულით წააგეს თუ რაღაცა ნუ ხა მეც ვერ უშველი მაგრამ წარმოიდგინე და იქ მე მჭირდა აი ეს 27 თავი რო გაქვს და აი რაღაცასაში ეგ თუ არის ძმაო იმკონალე მაგდროს მე ის წვრთნელი ერთ-ერთი მოდიოდა და ესე აი ამ ხელა იმაში მისხამდა კონიაკს და გეუბნები აი დამიჯერე ვერ შევხედე საერთოდ აი გონა ხო და მე გეტყვი რჩევას პროსტო შენ მითხარი რამდენად შეიძლება მაგის გამოყენება რა ცოტა ისეთი უცნაურია ჩემმა ძმამ მასწავლა მე მშველის და ბევრს ვაძლევ ხოლმე რჩევას ეგ გააკეთე მაგრამ მასწავლა კაი ამის ჩემი ძმა უფროსია სამწლი და გამოცდილი ლოქია ის მე გამოკითხვა ხო და ნიმე ძილის წინ რო დათვრები და სანამ დაწვევი და საძინებლად წყალში გახსნი ნიმესულს ცალკე და ცალკე იმას თუ სწორად მახსოვს სახელი ალკოზექსერი ქვია წინასწარ კურნალობს რა სანამ გაიღვიძე პრევენცია ძმა პრევენცია საკეთე და მაგ ორს ჩავარტყამ ხოლმე წვები ვიძნებ და დილით ვარ ჩიტივით მე გავტესტე ვიდრე ღამე ნიმესი თავისაშვება ალკოზექსერი თავისაშვება და დილით იღვიძებ რა ვიცი მე გავტესტე აი ძალიან ბევრი რაღაც 1000-ს რო გადაუღრებ ხო ეს აი დარწმუნებული რო ხარო სახე უნდა გაგეხეს მეორე დღეს აი მაგ დროს ძილის წინ გამაყუჩებელი დავლიერო მეთქი იქნებ თავი ამტკიოდეს და ვა ჩვეულებრივად გავიღვიძე რა წინასწარ ნორმალობა ძალიან კაია მე მყავს ერთი ძმაკაცი ექიმია ისიც ну ჩემი ასისტენტია და ასე შემდეგ ну ერთად მოვდივარ წლებია და ისო იმ ნაბახუსევიდან გამოსვლის პროცესიო ისე მიყვარსო მაგრამ კარგი პროცესი ექნება და მაგითო სპეციალურადო დამილევიაო სპეციალურად რომ აი ეს პროცესი რომ მომნატრებიაო რომ აი ისეთი кайფი აქვს ამ გამოსვლის პროცესი მოდი გამოვიცნო რა იქნება ხო ნუ იქ ხიცხვა და ამბები და ყველაფერი არაკი ჩარტყი გებრიელად ეგ სხვათა შორის ქუთაისში მაგის ისინი ქონდა მასტერ კლასები ჩამიტარეს ამის წინ ვიყავი წასული მოგითხვა ბიჭებს თუ მიყურებთ აუ სხვა ამბავია ქუთაისში სხვანაირია ხმელია ქუთაისში პახმელი ოქროასზე გამოსულს ჩასხო ქუთაისში პახმელიაზე ჯერ არ ყოფილა აი მაგისთვის უნდა წახვიდე რა წავიდე პახმელიაზე გაიჭი დაგდალიო და გზაში დაიძინო და იქ პახმელიაზე გაიღვიძო თქვენ უნდა ნახოთ ეგ რო ბოზს რო დაგეძახებენ და მე რო დალევ მე ამაგა ურასლა და სხვანაირად დაიწყო ბოზებს და მეთქი რა სხვა იქ ავიდან რო ბოზებში წახვ და ხო ის რა ქვია მაგას ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი ჩემთვის რაც მნიშვნელოვანი რა შოუში მნიშვნელოვანი ვამჩნევ ხოლმე იმ თემას რომ ექიმებს აქვს განსაკუთრებული კაი იუმორის გზნობა კი და რასთან არის ეგ დაკავშირებული ბილდის სიტყვაობაც ახასიათებს მე ვიცი აი ეგ არის შემიჩნევი აი ექიმებს არ მოგინები გვარი ჩემი არ გაუფენი არა და იუმორის გზნობის კუთხით ანუ ბევრი მაჩორი შენს ძალიან ცნობილი ხარ შენი იუმორია რა იუმორი ხა ინტელექტით ვალა გაქვს იუმორიც არა გაქვს ან თუ გაქვს ცოტა ისეთი ავტომატურად იმაშო ახაბნი იუმორია და ინტელექტი როცა აქვს ადამიანს და ხა ექიმებს როცა ნორმალური ექიმი ხარ რა ძალიან ბევრი ეს საჭიროება რომ ინტელექტი გქონდეს ექიმს ჩემი აზრით ხო სასურველი ძალიან ბევრი თამაშობდით ადრე ექიმები ცნობილი სახეები თქვენს ვინც არიან კავე მასანკანი ხო მასანკანი კი მაგებს ძალიან ბევრი თამაშობ კი მაჩორის როგორი იყო მათ ძალიან მაგარი აი მერეც ხო იყავი ეხა რაღაც პერიოდში პროსტა ის როგორც სტუმრის მანჩი თუ რაღაც იმდენად საერთოდ იმდენად მიყვარს რომ აი ვინმეს რო აცინებ ხო აი ეგ არის ჩემთვის ყველაზე დიდი кайფი აი ნაბახუსებზე გამოსვლა არა ის აი რაღაცას რო ვიტყვი რა შენ თუ და დარბას რო აცინებ მაგაზე მაგარი არაფერი არ არის და მე მიცინია შენ იმაზე პირადად იმდენად ქონია თურმე მონატრებული ეს რომ აი რო თქვი ხა იქ ერთ-ერთ გუნდს დავემატე რაღაც სტუმრის აი ეს სიყორას კეთჩივით და რო გამოვედი გაიდი და რა კაი უნდა ჩვენ გაცოცხლებულზე ხო იყავ კაი თუნდაც ძალიან მაგარი მან მე პირველად რო გამორზე და კარგს არაფერს არ ეძახიან ძალიან მაგარი და ფერე ხო იცი ის რა ქვია
თან მე რომ ეს ტიპი რო ხო სულ რაღაცა იქ რაღაცას დაიჭერ, რაღაცა მწვრთნელი რაღაცა სიტყვის დაიჭერ, იქ რაღაც გაგეცინება იმას დაიჭერ და ზოგიერთ სტელი აი რომ შერაგალა იხوارგონია კევენი, ხوارგონია კევენი. ბიჭო, კავენი საქართველოში მასანგანი. საქართველოში რატომაც არ არის ისეთ დონეზე, როგორცაც უნდა იყოს და შენ რას დააბრალებდი მაგას, მაინც. ექიმების ცუდი პარტია არის. სამედიცინო აღარ თამაშობს. სამედიცინოში ქართველები აღარ არიან, ჩემი აზრით ბევრი. ჩემი აზრით არ გია საქართველოში კი არა, უკვე იქაც აღარ არის. არა, იქაც ხო ჩავარდა, მაგრამ საქართველოში რაღაცა. ამიტომ თან ძალიან ბევრი იუმორისტული, კაი რატო იყო? იმიტომ რომ ერთადერთი იყო. ხო, სხვა არის იყო და არის პანდემია. თან სცენიდან, იმიდან ყველაფერი შეგეძლო, იუმორით, სიმართლის თქმა, ყველაფერი. ეხლა ძალიან ბევრი ისინი წამოვიდა, შოუები წამოვიდა, იმდენი გადაცემები, იმდენი და ნუ ერთ-ერთი ეხლა გახდა ერთ-ერთი მათგანი. ხო. შესაბამისად მე ხო იცი არ მიმიღეს. მარ სერიოზულად გეუბნები. მე არ მიმიღეს მანსაკანის გუნდში, თესეუს გუნდში, არ ვიცი, მაშინ მინები იყვნენ, არ მახსოვს ნახდად და უბრალოდ რო გავიგე რომ განივში ვსწავლობდი ბიოლოგიის ფაკულტეტზე და რო გავიგე რომ სწავლა არ გამომდიოდა და მეთქი მანსანკანში მაინც სავალთქო და რო გავიგე რომ გუნდი ყავს თესეუს მანსანკანის, ნუ ძალიან დიდი სურვილი მქონდა მისთვის. მივედი და რაღაც არ მახსოვს ეხლა რატო, მაგრამ შევსებულია თუ რაღაცა არისო და აი ესე კიდე კაი ოქტოპუსი გამოჩნდა მერე და შენ ცხოვრება. ხო, ჩემი იუმორი დააფასა ვიღაცა მაინც. თორე დავრჩებოდი ესე მარტო სულად. ჩემი აზრით, მანდ რომ მოხვედრილიყავი, შეიძლება ოქტოპუსში ვეღარ მოხვედრილიყავი მერე და გაგიტყდებოდა. ხო, მაგას არ გამოურიცხავ, მაგრამ ნუ დღევანდელ რეალობაში ფაქტი ის არის, რომ ვინც იუმორს ქმნის საქართველოს გინდა YouTube სივრცეში და გინდა ტელესივრცეში, მაინც 70% მინიმუმ წამოსული არის მანსანკანიდან ყველა ეს ხალხი, ხო? რეალურად ეგრეა. რა ვიცი, ყველაფერი. რასაც პოლიტიკასაც. მათ შორის პოლიტიკას. შევახსენებ მაყურებელს, რომ 20,000 გაუმწერზე გვექნება ლუდისის ჩელენჯი მაყურებელთან ერთად, ლუდში ლუდის დალევაში, ჩიფსის ჭამაში, ჭამაში და ყველაფერში შევეჯიბრებით ერთმანეთს. ასე რომ აუცილებლად მეგობრებო, ვინც გვიყურებთ ახლა, გამოიწერეთ არხი და ალაიქეთ ვიდეო და კომენტარებში დაგვიწერეთ თქვენი რჩევები, დადებითი, უარყოფითი მხარეები და რაღაცები გითხარით რა მოკლედ. სტუმარი რამდენად ცუდი იყო ესეთ რაღაცები გითხარით რა. სხვა მოიყვანეს წეს. სტუმარი შეიძლება ცუდი იყოს რატო ახლა? მიზეზები მაქვს. დაუშვი. თქვენ ვერ წარმოგიდგენიათ რა ძნელია ქუთაისის ტორპედოსთან რო წააგებს დინამო თბილისში და მეორე დილით რო პოდკასტში მოხდა. ხასიათზე იყო მეორე დილით? გუშინ წააგეთ. წავაგეთ ქუთაისში. იქ იყო ხო თან? ხო. იქ იყო თან, წავაგეთ და თან მომიწია ერთი 4 ჯერ შესვლა. აუ. არა. შენთვის რთულია? არა, იქ ვარ ყველას. ჯუნგლები, ანუ შენსკენ არიან განწყობილები? კი. ვენაცვალე. ცოტკი არ შეძახიან ხო ეს. ბიჭო, არა. მე უნდა მეკითხა რა რას და კიდე გაიშენით თქვი რა. და თან და იქ ყველა ცუდი რა არის, აი დასავლეთში რომ მიდიხარ ბათუმში, ქუთაისში თამაშზე და რო წააგეთ და იქიდან რომ მოდიხარ მე ავტობუსით. ხამე. და აი ხმას რო არავინ არ იღებს და ხო დაგრუზულები რო არიან და ერთი ჩვენი ფეხბურთელი დაიმტრა შევედი და იქიდან რომ გამოდიოდი ისე მოხდა რომ ტორპედოს ბენჩი უნდა გამომევლო რა სადაც ზიან და აი ზუსტად შუაში რო ვარ მოვდივარ და შეაგდეს მაგ დროს და ეს ბენჩი წამოიშალა და ხო არ აღნიშნე უსაფი ხო აი უსაფი yes მომისმირე და ხო მაგის გახსენებაზე ის შემთხვევები გქონია ხოლმე ნუ გექნებოდა დარწმუნებული ვარ რომ მიდიხარ ვითომ დავტრეული რო არის ფეხბურთელი და მაცადე დრო გამყავს. გასლაბარა, ხო, მაგის გარეშე. ძირითადად ეგრე არის, ხო? ესე როცა და რა ხდება? სათქიო და შენ მაინც როლში რო ხარ. სათქიო, აბა აქ მივასხათი. ბიჭო, მარტი. ყველაზე მაგარი მაგდროს არიცი? რა ხდება? არაფერი, არა გევიკუთე. ისვენე. მე მგონია რომ შერბი ხარ ხოლმე რა. აი თქვა ექიმი რომ შერბის, აი მაგდროს ხვდები რა, შენც გარედან ხარ რეალურად არ მოვიდეთ თორე და dalში ხო იცნობ არა ესე ტყუილა გორაობს ის იცი ნაკრებში ნელა რომ ისეირნო ფუეჭველი ნაკრებში როგორ არის იცი ეგ ნაკრებში ძალიან იშვიათი ეგეთ შემთხვევა მაგრამ არის რომ წინ კიდევ სპეციალური მონიტორი
ანალიტიკოს უდევს დიდი მონიტორი, რომელზეც შეუძლია დარწმუნდით აი ტრამვის მომენტი გაადიდოს და ნახოს და მე სანამ გავრბი ვარ, ჩემ ასისტენტს ყურში ეუბნება, რომ ის არის ესე მოხდა ესე და ანუ რომ მივალთ უკვე ინფორმაცია ასე დაახლოებით იცით რა შეიძლება ჭირდეს, ხო? კი. აი, ეგ ეროვნულში ჯერ არ გვაქვს დანერგილი, თო? ეროვნულში გვაქვს, ხო? ხო ჩვენთან. ჩემპიონატში? ხო. ზოგიერთ გუნდში არის, ზოგიერთ. ისეთი მოედნები რაღაცები, რომ მე მგონია რომ უნდა იყოს ყველაფერი ვიჯარებულია. ხო, მაგრამ რომ მერბიხარ არის ხო იქ რა, მინდა რომ ამომასუნთქე და რა. აი, არ ვიცი რამდენიც კორექტული კითხვა არის, მაგრამ ყველაზე ცუდი მოედანი რომელი გვაქვს, სადაც მოხვედრ ხარ, რომ აი აქ რა გვინდაო საერთოდ. რო გეშინია, რომ შეიძლება დაიმტრეს შენი ფეხბურთი. საქართველოში არა. საქართველოში ჩვენ შევხვდით ახლა დინამო თბილისი მონტენეგროში ვიყავით და იქ იყო მოედანი, რა გითხრა აი ჩვენზე წყურები რო გაგასაცესაც რომ მოხდა. ხო. და მე რა იყო ეს ბალახს რომ მოვკიდებდი ხელს ესე რაღაც ოთხკუთხედებად ესე ხალი ჩასავით ესე ვაძლობდი. აი ხო, აი გეგონება აი რომ მოდიხარ და ის იატაკის ის რომ Minecraft. დეზო ბარიერი როა, აი ეს იყო მინდვრები და ასე შემდეგ. და ერთ ორ ადგილას წვანეთ იყო შეღებილი პოლიმი. რა ქვია, აი საშინელი მინდორი იყო. ანუ ჩვენთან უკეთესი მდგომარეობა. საღებავი რო დაიწრია. არა, მასაც იყოს. ახლა გეუბნებთ. წარმოიდგინე და ბალახი. კიდე ცუდი რა არის, იცი რომ თან ეს იყო ის არის კაცო მისუ თამაში იყო რა, UEFA-ს თამაში იყო ეს. რა კონფერენს ლიგის თამაში იყო ეს არჩევი. ასე თქვა და ეგეთი ჩვენთან რო ნახონ აი დელეგატები რო ჩამოდიან. ახტება ესე და ისე და პატარა რაღაცაც რო ნახონ სტადიონზე და იქ რატომღაც იმათ ხშირად არის რომ რაღაცებს შეიძლება ისინი უფრო გაჭირვებულ დღეში არიან ფეხბურთის კუთხით. აი ხა რატო რა. მაგრამ მაინც ნაკრებს თუ შევხედავთ ჩვენ უფრო მოგვეთხოვება. ფაქტი არის რომ ჩამოდიან ჩვენთან და თუნდაც სამედიცინო ამბავს რო ამოწმებენ, აი ეს თელი ის არის. ლისტია ჩამოწერილია ყველაფერი და ყველაფერს ესე ამოწმებს და ის ადგილზეა ვადები, ყველაფერი, ყველა იმხელა რაღაცები, ყველაფერი უნდა კონდეს, მაგრამ ყოფილი ვარ ახლა მე იქ თამაშებზე, სადაც რავი, ამალი კი არა, რავი, გეუნები რა. ხო და რა ვიცი. ეთქობ ამას ევროკავშირში რომ შევალთ აი მე გვეშველება ხო არ გვიწევს ხო იმის რა ქვია მაყურებლის garaშე თურქეთთან მე გვიწევს იმაზე რა ქვია ერთად ლიგაზე ახალის რო დაიწყება იქით გვიწევს მე ერთად ლიგაზე გვიწევს ერთ თამაშიანი გვაქვს და ორ თამაშიანი ერთიანი გვაქვს და ცოტა ფულადის ხო ხო და აი ნახე რა მაინტერესებს ანუ ეგ მომენტი რომ ვიღაცა შემოვარდა სტადიონზე ანუ ყოველთვის იქნება პრობლემა რეალურად მან ხო ის იყო რომ სტაფის არასაქმერის რაოდენობა ვისაც უნდა გაეჩერებინა ეგ ხალხი არა? მან კომპლექსური პრობლემაა ალბათ ჩემი აზრით. ის ხალხი ვინც შემოვარდა დარწმუნებული ვარო იმათ ბევრს ბილეთს არ ქონდათ. და თავი გარედან არის ჯერ კიდე პრობლემა დაწყებული რომ ალბათ ბოლოს ვიღაცები ისე შესული რა. ეგ ხშირად ბავშვი ეგ მაგარი მოუწესრიგებელია ჩემი აზრით რა ბილეთების ამბები რაღაცეები ისინი. ხო, მოუშვეს, მაგრამ მე ეს ქმნის რას? ეს ქმნის იმას რომ ხალხი არ ეტევა და ხალხი რო არ ეტევა, მე ქმნის რას რომ იწყება კიბეებზე დგომა და ჯდომა და თავარი პუნქტი რაც აქვს UEFA-ს მოთხოვნა რა არის? კიბეები უნდა იყოს თავისუფალი. თორე ეგრევე ჯარიმა. რატო? იმიტომ რომ რორამე იყოს ევაკუაცია მოხდეს ნორმალ ბატონში თუ გაჭედილი კიბეები. აი ფეხბურთია და თავის ხიბლია ყველანაირ არეულობას და იმას ჩვეულებრივი მაგაზე მეც მახსოვს რაგბის თამაში იყო, უბრალოდ იმხელა რიგები იყო შესასვლელში. ფიზიკურად ვერ შედიოდა ხალხი. ანუ შედიოდა ერთი კაცი, მეორე კაცი და აქეთ დაგროვდა რომ ავიცი 1000 ვიყავით გარეთ და ბოლოს დაჟე ის კი არ იყო რომ გააღეს კარი. მე გვერდითა კარები რო არის ხო ის? ხო. გატეხეს ის ჯაჭვი თუ რაღაც გაწყვიტა ხალხმა და შევიდა ყველა რა. ანუ ბიჭო, მგონია რომ ბილეთო შესაძლოა ყველა პატიოსნად ბილეთი არის. კი, პატიოსნად გაწყვიტეს. თავის ადგილებზე დასხდებოდნენ არა, მე გაგიკვირდება და მაკედან შევედი საბოლოო ჯამში მეუხედავდი იმისა რომ ბილეთი მქონდა, მაგრამ ნუ აი მართლა ეხლა ყველა შევიდა და მე აქ ველოდები ეს ბილეთს წროდის. ბილეთოთ არასდროს არ მივსულა მე მაგალითად აი მგონია რომ არა, უბილეთოთ ცოტა ამის ჩვენთან ხო იცი რა ყველაფრის რომანტიზება იცი ამის რომანტიზებაც იყო რაღაც ზონაზე ხო აი გახსოვთ ვიდეოები რო იყო რომ აი ეს რაღაცა გაგაწიეს ეს და ძრებოდნენ და რაღაცეები და ბავშვები რო შეიბადა ხო და გარკვეულწილად ეხა ესეც რომანტიზება რაღაცეები ხო მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში ფაქტი ის არის რომ კი ბატონო კაი სტადიონზე შევიდა პირობითად უბილეთოთ შეიპარა ხო ერთხელ გამახსენდა
ზესტაფონში შევიყარე, ზესტაფონის სტადიონზე, ბილეთის გარეშე. იქ გარაჟებიდან იყო გადასახტობი. მე ვინმე სულ ეჭირდა ვეთქვი. შენ კიდე კარგად გქონია და მე ჩვენ ბავშვობაში შევიყარეთ ტორპედო სტადიონზე იმიდან, მილიდან. დიდი მილი იყო. ის მილი იყო. რა ვიცი, ახო არის ყველაფერი კანალიზაცია. ყველაფერს ხო და მე აღმოაჩინეს ეს მილი და შიგნიდან წაღუსმეს სმალას რო ეცახია. ხო, წარმოიდგინეთ. პროსტა დაელუქათ რა სულ რა თქნეს. ხო და უარესი გითხრა ეხლა ადრეც მაქვს რაღაც მოყოლილი რომ მივედით მე ხო სულ მაჯანჯალა ბავშვი ხო ბოლოს ვიყავი და 1-4 რო შევიდა ესე და არა ხო სხვა მილში ხო წავედი და ბიჭო რო გავყავი თავი უკვე სტადიონზე ვარ უკვე თავი გავყავი და ეს ავიხედე და პოლიციელი დგას ესე დგას და ჯიგარი ითამაშა და გამოდი და გამიხარდა მე ჯიგარი ხა გამოვედი და რო გამოვედი ეკაცვერი ხა უკან გამაცრინე და მე ამოუსვეს ეს და წარმოიდგინე ხო და არა გადავიპარე და რას ვამბობდი ხო ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის რომ ეგ ნაკლები პრობლემაა, უფრო მეტი პრობლემა არის შეგნების თემაში. გასაგებია რომ ბავშვები შევარდნენ ძირითადად და ეხა შეგნებაზე მაგაზე საუბარი ცოტა ისეთია, ну ბავშვია რა, ხულიგანია რაღაცა, მაგრამ ფაქტია რომ საბოლოო ჯამში ზიანდება მაგ ყველაფრით არა მარტო ნაკლები, არამედ ხო რა ზიანდება ყველა. თან რო ეხა უმაყავ, ისიც წარმოიდგინე რატო ერთა ლიგა დაიწყება და ძალიან მნიშვნელოვანი პირველი თამაში ვიყენებით უმაყურებლოთ ერთხელ რო ვიყავით კოვიდის დროს რაც მოხდა ძალიან კარგად ვიცით. ანუ მაინც ჩვენი ტიპის გუნდისთვის საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის მართლა მაყურებელი ძალიან დიდი მე-13 და მე-14 რა მაგარი იყო ხა საბერძნეთთან რაც მოხდა რაღაცა იდეალური ხო ატმოსფერო რა იდეალური რო იქნება და გადმოხდი ხო მან ხო აქ ხა უფრო ინვე ჩემი ის თორმე ის რომ აქ საკაცე ვიღაცას მიქონდა გარეთ დაიჭირა აიმერა უკვე იმ პლეხანოზე იყო წასული აი ის ამოთხარის მოედანი ამოთხარის ბადეები დახიერეს საკაცე ვის რა ჯანდაბა თუთა უთები მე ჩანთა გასაყინები ისინი იმენა აი არცეთი აღარ იყო და თავიდან მოგვიხდა მე დაკომპლექტება საქართველოს მასშტაბით ეძებდი რაღაცა იყოს ეგეთი და აურას ლაპარაკი დაარიგებთ ხოლმე ხო ყოველი თამაშის მერე მოვიგოთ ხოლმე და აი ფეხბურთის ხო უკაცრავად აი რომელი უფრო მტკივნეულია ხოლმე რა რომ მოჩეხავენ ხოლმე და ფეხბურთად ყვარას ჩაკვეს რაღაცა უცებ რო გეშინია რამე არ მოუვიდათ ხოლმე თუ გოლი რო გაგვდის რა გიპასუხოს არის იცის გოლი რო გაგვდის რა იმიტომ რომ იმაში თავისი მედია მან ყველა ცუდი მომენტი რა მქონია იცი ეხა საბერძნეთთან რო შევედი და მივხვდი რომ უნდა მენიშნებია რომ კვარა გამოცვალეთ ხო გადავხედე სანამ გადავალ თემაზე ეს გადაცემა დაიდება ხოლმე და ზოგადად ეგრე გადავწყვიტეთ რომ დაიდება ხოლმე პარასკევს საღამოს ჩვენი პოდკასტი შემოგვიერთით შეგიძლიათ გახურდეთ ხოლმე ჩიფსი მოიმარაგოთ ხოლმე ლუდი დაიდგათ რაღაცა სანამ სადმე დასალევად გახვალთ ხოლმე მანამდე ამ ჩიფსს რო ურტყამ ხო არის მის ხმა მაგრად არა სასიამოვნო ხმა აქ ეს სვანაერი ჩიფსი არის ჭამის დროს შეგიძლია რომ შებერო აი ო მაშინ თავამატ გავაგრძელო ისე როგორ კაი სარეკლამო ისეო აი ლუდისა მეგონი მაფიაზე გასინჯა პირველად არა მაფიაზე გასინჯა ჩემმა შვილმა ო და ჩემი მე ისე ტრაილერი ახალი ჩვენთან უბნის მაღაზიაში შემოვატანიეთ მაგრამ მოიძო რა აუ გაგვიდა ხო შევიდა ხო მაღაზიაში კარგად შენ იცი ზუსტად რომ მაღაზიაში სპარში შევიდა კარფურს ველოდებით რიგში არის და ლუდის მაღაზიებში შეგიძლიათ მოითხოვოთ ლუდისა ყველგან სადაც ლუდია ძალიან კაი მეც რო გავსინჯე მეც ძალიან მაგრად დამივასა ზოგადად დიდად ჩიფსის მოყოლული არ ვიყავი მაგრამ ეს რაღაც ასხოვებული გამოდიოდა და არ დავასახელებ და ისინი როა ხო იცი რაღაც ძალიან გაპიარებული ჩიფსები როა ის დიდი ადამიანები რო უკეთებია არანაკლებია მინდა გითხრა უღრმესი მადლობა იმიტომ რომ არის პირველი ქართული პრემიალური ხარისხის ჩიფსი ყველაფერს ქართულს გაუმარჯოს აი შენ გენასვალე ჭირიმე შენი ყველაფერ ქართულს გაუმარჯოს და ბიჭო სტომარი წინა არ სვავდა ბიჭო იმე როჭი ვიცი და
ხიზელი რო იჯდა მე გადაგიზეთ ოდიო ვითომ დავლიო ბიჭო თავიდან რომ მოდიოდა აკიო რას ამბობ ბიჭებო იქიდანო ყველაფერს დავლიო ვაფშე იქიდანო წავიდეთო აბა რაო გავაგზავნოთო და რაღაცები და მოვიდა მანქანით ვარ შეჩიმა და 400-ზე ვარ შეჩიმა ვერ დავლიო რაღაცა ვერ იმასვისავ რა ხო და ყველაფერ ქართულს კი გამომარჯოს მაგრამ თემასთან კაგრასინოვსკენი რა დავაკავშირე მიყვარს ხოლმე ეს მაგრამ ხო და მიყვარს ვაკავშირებ ხოლმე რა თემასთან ხო ნუ პრობლემები ჩვენს გვაქვს რა კლინტები და რაღაცები ქონდა გარეული ზეც როხას კლინტი ხო პირდაპირ არ იყო გარეული ესე ხო პირდაპირ არ მიყიდნენ ხო მაგრამ ხო ძალიან ცუდი მოსასმენია და ძალიან ზე არ გვივარგა ქართველებსო ეგრე არის რა გრძის ჩემი ესეთ ზის პროდუქტები ვაფშე მგონია რომ ყველაფერი მაგასთან არის სტატუსი ეცენა ერთი ძალიან მომეწონა რა ის რა ქვია ჩვენ რო ლაქტოზის აუტანობა გვიგონა უცხრელი აუტანობა ყოფილა ხო ბაზარია ეს აუტანობა ხო და ეგ ძალიან ცუდი მოსასმენია სერიოზული სკანდალი იყო არა მაგაც საბოლოო ჯამში რეალურად და ბიჭო იმის მიუხედავად რომ იყო დრო როცა ჩვეულებრივი რაღაც იყო და როგორც ნახე რაღაც პროტეინი შეიცავს რაღაც საქონლისთვის სასარგებლოს ეგ და დაშვებული იყო დიდი ხანი რომ ეს იკვებებოდნენ ან რაღაცა სანამ მე რაღაცა ფატალური შედეგები არ მოყვა ხო ინგლისში რაღაც 200 კაცამდე დაიღუპა მაგითო რა და სანამ რაღაც ეგეთი ისინი არ მოყვა მანამდე ჩვეულებრივი პონტი იყო და შეიძლებოდა მაგრამ ჩვენთან რატო მოხდა ისე რომ იქ ძალიან დიდ кайხანი აკრძალულია რა რაღაც ჩვენთანაც აკრძალულია გუნდი შორეა არა ეგ ეხა არის იქ რა ქვია ევროკავშირის ქვეყნებში არის 2009-დან აკრძალული რა დაახლოებით ხო და ჩვენთან აიკრძალა ეხა შემე გუგუშინ 17-ში თუ რაღაცა რა ეს თემა კიდე რაც მოხდა ეს ეხა გავიგეთ რაღაც და რამენაც 2018-დან დაიწყო ვაფშე ისინი რა ქვია ეს აურზაური რა ამაზე ჩივილები და რაღაცები მაგრამ ანუ ჩვეულებრივად ეს ყველაფერი ხდებოდა, ჩივილები იყო რაღაცები და ჩვენ მაინც აბა რა, დავაი შეიძლება არაფერი არ ხდება. გავიგეთ 25-ში. სხვათა შორის იცი რა არის რომ მე მყავს მეგობარი, ხო, რომელსაც აქვს ფერმა, აქვს საკმაოდ დიდი ფერმა. და ეს სკანდალი და რაღაცები რომ დაიწყო, ხო რაღაცა მკითხე რა, რომ იმიტომ რომ ვიცი რომ აბარებს რა რძეს. ერთ-ერთ და იცი როგორ ამემითხრა რომ ამ ძესო მე რომ ვაგროვებ რა ხა უხეშად და ტექნოლოგიები და რაღაცებში ჩახედული არ ვარ მაგრამ მე აი წასაღებად რომ მოდიანო იქო სპეციალური ხელსაწყოც მოაქვთო და რომელიც ამოწმებსო და ხო რამე ხვაში და აი თუ აი სწორი ხაზი მთლიანად არაჩვენა აი თუ რაღაც 0.0001-იც კი აჩვენა იზი არ მიაქვთო და თუ აქ ჩემთან რო აჩვენებს რომ კარგად არისო და მერე ამასო რო წაიღებენო იქ კიდე ადგილებში ლაბორატორიაში მიდისო და იქ თუ კიდე მაინც აჩვენაო მირეკავენო და მეუნებიან რომ ან წაიღე ან უღრითო ხო და ბიჭო წარმოვიდგინე ხარ რა ვიცი ხო და არა მაგაზეც იყო საინტერესო მომენტი ის ბოდიშკიო რომ კვლევები ჩავატარეთო თავის დროზეო რა რამოდენიმე წლის წინო თუ რაღაცაო 2018-ში შედეგები ყველა დამაკმაყოფილებელი იყო მაგრამ ის პასუხები არ გვაქვს კვლევების შენახულიო წაგვეშალაო რა ანუ ეგ ხო დაპარია ეხა რაღაცა არქივი რო იწובה ხოლმე ყოველ წელიწადში ერთხელ ხო ძველი რაღაცები არ მოითხოვნე როცა აღარ აინტერესებს რაღაცა რო დასამალია ანუ შენახული არ გვაქვსო არა და ყველაფერი შენახულია მით უმეტეს ციფრული ის არის რა საერთოდ მე რცეს ბავშვობიდან ვერ ვიტანე იმიტომ რომ შემაძულეს ეს ლაქტოზის აუტანობა ლაქტოზის აუტანობა შემაძულეს იმიტომ რომ დილით რო გავიღვიძებდი რატომღაც სახისთვის კაიაო და ძალიან აი ამხელა ეს რო არის და ეს რო ღრმა იყოს და პური და დასმულერზე ჩაფუნდა აი ჩაბუჟბუჟებული და ეს ხდებოდა გათენება მეზიზღებოდა აულა მეჭამა მაგრამ ვერ წარმომიდგენია ადამიანო ესე მიყუდები რძერებოდა მაგრამ ჩემი შვილი არის პატარა ბიჭი ირაკლი რომ ეს მაცივიდან გამოიღებს ზუსტად იმ ფირმის რძეს რომელიც არ გინდა რომ ხო და ბიჭო ის რომ შეიძლება კი არა მართლა თვითონ ის რძე კარგია მაგრამ იქეთ ამას რო ხედავ და გებულობ თან მით უმეტეს იმას გებულობ რომ აკრძალულია და აქ მაინც არის და რაღაცები მე მაგრამ მაგიტო გვინდა ეს ევროკავშირი და ეს რო არა ხო გეტახმები 100% რა დგინა რა იყოს თუ გინდა ევროკავშირი ისე საკრძალულია ეგ რაც ხდებოდა ანუ იდეაში საქართველოში საკრძალულია აკრძალული კია მაგრამ მე ის რო ნახავ ამ მაგზალოს და სასამართლოში რო წავა ის სასამართლო მე რა შვებ ხო და შენ წარმოგიდგინე ეგ ხო ანუ ეხა მე ის წავიკითხე რა ქვია კვლევა რა ანუ რომ ამ საკითხზე უნდა გვესაუბრა დღეს წინასწარ ვიცოდი მანუჩარისგან ეს თემები რძე დარჩეს ხორცი რძე დარჩეს
ძერზე დარჩეს. მოდი რა მომიჯახუნება. რა სერიოზულ ზემოზე ვსაუბრობთ და ერთი დებილობა სიტყვი ადამიანი და კი არ გაგიტარებს არავის. ძერზე დარჩეს აბა ბიჭო. და ადამიანი ადამიანობა დაჭერა. ჩვენ კაცობას ადამიანობას ძერზე დარჩეს. ძერზე დარჩეს. აუჩ. სინდისო ხალხი ხართ. მაგრამ ხორცი ხო და მაგას ვამბობ. სხვა რამე ხო, სხვა პროდუქტებს როგორ შეგიძლია ენდო ამ ყველაფრის მერე რა, ესეთ რაღაცას. რა ხორცი ის საქონელი რაც მე ცუდად რაღაცა მე კალბასი ხორცი დარჩეს. ხორცად დარჩეს. მე რაზე ვკაიფობ იცი აბარო თქვა ხა. ხო იცი? აი ყველა ვისაც ვიარო ხო ჩემი იქ ტოჩკა მაქვს და აი ყველას რო აქვს ბიჭო ეს ტოჩკები. მე ჩემი არ მაქვს, მე დედაჩემს აქვს ჩემი ტოჩკა, თავის ტოჩკა და მე ჩემ ტოჩკად ვაღიარებ მაგას. მე დაჟე უკვე აი ბაბუა ჩემისგან მესმოდა, აი გაგანია კომუნისტების დროს რო არა მე რო მივალო ბაზარშიო და იმ კაცს რო მივახლოვდები და რომ მანიშნებსო არავა ესე იგია. ის ხორცია. ხო და რო თუ მეწყვის რომ მოდიო ესე იქ აი ხორცი. ბიჭო მე მქონდა მე რატო არსებობს. ძალიან კაი მარკეტინგული რაღაცა ეგ რა. ერთი-ორი ჯერ უნდა უთხრა რომ არაო და მე სულ ჯერა რომ უეჭველი შედარბოვა. შეიძლება. სხვათა შორის იმ დღეს მქონდა ეგეთი შემთხვევა რომ ხორცს ყიდულობდით და აი ეს ნაჭერი თქო რა. მე ძალიან შორს ავარ ხა და ეს არ ვარ გაო. არა. და მე ხოდა დინამოს ექიმ ხომ მეთქი და მაიცაო და შევიდე და დამიჭე. ხო და ბიჭო, ეს კაი ხო მე ის ხო მეიცემს იმას. არა, მაგპონჩი არ ვქნა. ის ტოჩკა იმიტომ არსებობს, რომ მართლა სოფელი მქონდა ბავშვობაში, ან ბებია ბაბუა იქ იყვნენ, ჩვენი ყველი მქონდა საქონელი რაღაცა ყოველთვის სოფლის ყველს ჭამდი რა და გემო მქონდა დავიწყებული რა ბოლო პერიოდი, ანუ კაი ყველს ვერ იყიდი თბილისში და ეხა ამ ადგილას რო დედაჩემა შეიზირა ეს ორჯერ ბოლო პერიოდში სკოლაში და მაგითო გაფუჭებულია ყველაფერი და სულდა ის მოდი. არა, ეხა ბებიაჩები ნახდა დააჭმევდა სკიცი ბაშეჩი. ინგლისში რომ ხარ ვიცი ზუსტად არ მე მგონი მე ხორცისგან უფრო იყო წამოსული ის. ინგლისური ქათმები არ ვარ. ინგლისური ქათმის ინტლი არის ცუდი ხო არასასარგებლო. ტენიანობა რო არის მაგრამ აი მაგას აი პროფესიონალი უნდა ილაპარაკო, ვითომ იცი. აი და დაუცველობის ის ძალიან. ეგეთი ექსპერტი ყავს? აბა, იცი რა. მან რა არის? ბიჭო და არც ერთი არ მართლდება ბიჭო გამაგიჟეს. დაუცველობის ის ძალიან არის რა, პროსტო რო უყურებ რაღაც პროდუქტებს და იმებს და ამ ხელა კომპანიებზე რო გაქვს ის რომ რაღაც ესეთ რაღაცას აკეთებენ, მე მგონია რომ სადღაც ჩვეულებრივი იმაში რომ შედიხარ, რაღაც უბრალო მარკეტში ან ბაზრობაზე შეიძლება რაღაც იყიდო, აი ვაფშე ვერც კი ვფიქრობ რომ რამე შემოწმებას გადის ან რაღაცას. დამული როა იქ ლამაზად რო აწყდა, მგონია რომ ვაი. სასწაულია რო ყველაფერი. იმას რა ხა გაიგე. ო ანუ მაგ პონჩი ძალიან მაიმუნობა შეუძლიათ გააკეთონ და რამდენად მე მგონი იცი რა ოსურობის გზნობა ხო არ გაეუფლება რომ აი მართლა იმაზე ხო არ არის რა ყველაფერი ეხა ყველაფერი რეგულაციებით ხო შენ ხო მორალი ხო უნდა გქონდეს ადამიანური მომენტიც არის რომ შენ თვითონაც არ უნდა გააკეთო რაღაც ინტერვიუს ამაზე რო ერთი ამბავი იყო ატეხილი რა ინტერვიუს და რაღაცებს რო უსმენ ამ ხალხისას ვინც ფლობს ხრება მანდ მორალი და ადამიანობა და ყველაფერი. რა ვიცი რა. ხო იცი რომ ეგრე მუშაობს. რატო? აი ხა მომოდიოდი დილით რო გავიღუძე, რაღაც ამომიგდო რომ ტიტანიკზე ყოფილა რაღაც 2 მილიარდერი რა. იმ დროს რაც ქონიათ 300 ტიტანიკს ააგებდაო ტიპი. და მაინც ჩაძირულზე იყვნენ. ხო იყვნენ და რაც თავარია თურმე ბავშვიან დედას დაუთმო ის ნავში ადგილი. ჯიგარი და მე მაგის ცოლიც იყოფილა და იმასაც უთქვია რომ არა მოვზანდინა ხო და ამ დროს ადამიანს ახლა მორალ იგივე ჩვენი ჟორდანია რო იყო მიკრობიოლოგი და ალმოდებულ თვითფრინავში რომ თავისი არ ქონდა გოგონას სამხრეთ ამერიკელი გოგონა იყო ბავშვი და თავისი ის დაუთმო ჟილეტი წარმოიდგინე და ეს რა გახდა აქ რო რა ქვია რაღაცა იმაში რა ქვია ამდენიც ნაკლები მოგება ნახონ და როგორ შეიძლება ეხლა ქვეყანას ასეთი ადამიანები ყავდეს და ასეთი ადამიანები ყავდა
გენეტიკაშიც კი ერევიან იმ საქონლის ქათმების და ყველაფერში. ანუ ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რაც ვერ წარმოიდგენ ხა ესე რიგითი ადამიანი, რომ შეიძლება ეგეთი რაღაც შეიცვალოს. რატო არის იგივე მაღაზიაში ნაყიდი ქათამი რადიკალურად რატო განსხვავდება სოფელში გაზილი ქათმისგან, ხო? და ხორცი ორჯერ უფრო მეტი რო სვაკიპები არიან ბიჭო, დაკურებული გორა. იმანის იქანა ისეთი იძახის ხოლმე. კაკანის დროს. ხო და ანუ ხორცი უფრო მეტი აქვს, რაღაც უფრო სუქანი და ისეთი როჟები არიან, გემოწყვანაირი აქვს. დავაი და ატრიალი. ეს სტომას დავატრიალები. ხო, მე რო არ თქვა რომ ის ჩაწყობილია. ხო. ეს დაწუნებული ხარ რომ მივარტყამ ეს არ გადმოიქცევა? არ ვარ დაწუნებული, მაგრამ მიდი. ფუბლეთ. აშკარა შეხარეს არის. შენ ხარ ეს. თუ კიდე სკალებით მივიჩოჩო. ხლიწე. აი, ყველა პატიოსან კაც გამომაქვს რა. გენაცვალე გიორგი. ხო და ინფლუენსერებიც რო ჩართულან იმ მაგსაქმეში გაიგე შენ კაპრავებაში რძის ნაწარმის? კი. ბევრისგან გამიგია ეგ ამბავი. ბევრისგან არა. მანუჩარისგან არა. ხო, გავიგე რომ ინფლუენსერები ჩართულან და კამპანია ყოფილა დაწყებული რომ დგანან და რძეს სვამენ რომ დედა როგორ მე თქვენ არ დაგელოდებით რა ეხა ანდალიეც მოვდა რაღაცა კენ. მე გამიგია კიდე რა იცი? რომ ძირავენ ერთმანეთს. გამიგია ეგეთი ნიუსების გაუბაზრეს თემა. პოლონური და რუსული რძე შემოდის და ამჩვენებს ძირავენ სპეციალურად რომ რაღაცა და არ ვჩერა. მე რა გამიკვირდა ეს მაგრამ გამეწოდა. ბიჭო, ვის როგორც ვიცი ძალიან ბევრი რძის პროდუქტი და რაღაცები პირდაპირ ფხვნილებისგან და რაღაცებისგან მზადდება რა. ყველის მზადდება. ხო, ანუ ჩვეულებრივი პონტია რა და კარგი არის და რაღაცაო რა. მოჟნა კარგი ფხვნილი, წოდი ფხვნილი მანდაც ის არის რაღაცა. ვაფშე არ მეგონა მართალი რომ გითხრა რომ რაღაც მართლა რძეც იჭდებოდა სადღაც, იმიტომ რომ რაღაც ფერმები და რაღაცები სადღაც ხომ უნდა ვნახო რა, თუ საქართველოს მასშტაბით რო დავდივარ, უნდა შემხვდეს ბევრი საქონელი, ბევრი ის რაღაცა გონია რომ იმდენი ის არის ხო საშაურმე და რაღაცები რომ მარტო დასაკლავად გვინდა ხოლმე იმ ევროპაში რომ ხშირად მიწევს ახლა ყოფილი და არის პირდაპირ მარკეტები ბიო და არის ჩვეულებრივი მარკეტები და ანუ შენ როგორც გინდა თან ყველაფერი აწერია იგივე ძოხამტულს კინდი ჭაფა ეგეც აწერია ნასკინტარი რძეა სწორი, კარგად დამუშავებული სკინდი, ხოდა დამუშავებული სკინდი. ხო, რა თქმა უნდა. გამომწვარი, გადამწვარი. აი, კიდე საინტერესო მომენტი, თქვენ რა პროდუქტს გადაამოწმებდით, ანუ რომელს იმას ისამით დაირჩევდით. აი, რას არენდობი? ყველაზე დიდი რაოდენობით ალბათ პროდუქტს გადაამოწმებდი, ხო, ხორცს გადაამოწმებდი. ძალიან რაღაცნაირად. ძალიან ჩიჩიჩიები, ხო. იმიტომ იცი რა მგონია, რომ იმდენი, აი, ყველაზე მეტი რა გონია რა გავაგან. ხორცი არა? რა პროდუქტი რა არის? ხო, ნუ რძის პროდუქტი და ჩიჩია ალბათ ხო არის ყველაზე. ხო და ამორს აი ძალიან მკაცრად რა. მე გადავამოწმებდი სიამოვნებით თან მევასება. გევასება პაშტეტი? კი რა ვქნა ეხლა რაღაცა ხორცზე გადავდი. ვაი ხა ის ფუაგრა ბოდიში არ არის საშუალება, მაგრამ ხო, უასაც არ ვიტყოდი. მე მაგალითად ბატის კინდი ყოფილა სვათაშორის. ისე ხო. მისწრება. აი რაღაც გამახსენდა ფუაგრაზე. ანუ ცხოველს როგორ ეპყრობიან და რაღაცები ხო არის ხოლმე თემები. ფუაგრა რო გაკეთდეს, ანუ ყველაზე ძალადობრივი მეთოდით უნდა მოხდეს ბატი. იცოდი აუ და საშინელება უნდა უკნან ნახეთ ქათმებს რო ხოცავენ ქაფით ისება ის ნელ-ნელა რო იხო ხო ანუ რაღაცა ინფექცია რო გაჩნდება ფერმაში ის ბეა წარმოიდგინე რაღაც ესე პატარა რა დიდი მასში მაგრამ ძალიან ბევრი კატამია ხო ინფექცია რო გაჩნდება ეხა ხო ყველას გადადებული აქვს ყველა რისკი ამიტომ ქაფი შემოდის და იგუდები თელი მასში ესე მოდის ქაფი რა საზარელი რაღაცა ვიმინა ვეგანი გავხდი და წარმოიდი ეს ქაფი ფარავს ყველაფერს და ეს ფრინველები შენით იგუდებიან რა. ვა. რაღაცა ფილმი არის დოკუმენტური სოთერში. მაშინ არ უყურე ფუაგრა როგორ კეთდება არ უყურე. მე დოკუმენტური ფილმი ნახი მაგრამ უყურე და რაღაც 1-2 კვირა გავძელი ხორცის გარეშე მომიწია რაღაც უცნო ძალიან ისე ვიგრძენი თავი მაგრამ მე ძალიან მიყვარს ხორცი და просто ჩიჩიები და მე ბიჭემა კანჭი გამოიძახეს და აუქნა ხა ეგრე არის მოწყობილი ბიოლოგია ზოგადად ადამიანი ბიჭო კი მაგრამ ჰუმანური უნდა იყოს და ვერ ვიტან როდესაც კლავენ იმის გამო რა რომ აი ნახე კაი კურკი მაქვს
აი ხო. ანუ იმის გამო რომ აი ეს რა ქვია. იმაში რა. ზვიგენებს რომ იმას აჭრიან ხო ის ფარფს იმიტომ რომ ვიღაცას აუდგეს იმაში უნდა რა მეთქვა. როგორ აუდგეს ხო? ის რო არის ის ძალიან მაგარი ჯიმ კერი რო თამაშობს ეის ვენტურაში. ხო. ქალს რო ისე ის ქმარს რო გაიგებს რა. აუ რა კაი ის არის. ხელს რო შემოიწევს. ხო და აი მაგისთვის მეც ერთი ორი გვინდა რა ქვია ქვეყანაში ერთი ორი ჯიმ კერის აი ეის ვენტურა უბრალოდ რა როლიც აქვს ეგეთი ტიპი გვინდა და შეიძლება რაღაცები კარგად მივაგდეს რა უფრო და მაგონჩი გვეშველა ღამურას მანდ იმას რა ქვია შაკაკა მანდაც სკინზე რვითის იდეა გუანო ღამურას სკინია მანდაც საქონლად აჭბერენ თუ არ გახსოვს მანდ გახსოვს პატივის თემას როგორ გამოხატავენ სტუმრის მიმართ როა ფურთხე არა მაიცი ხარვა ფურთხე სტუმარზეა სტუმარზეა იმათ საბას ხო კაი კადრია რომ გამოდიან იმიდან ბავშვობა გამახსენდა აი აუ რა კაი ფილმები იყო კი ხა მაგრა დაერხა აი ვინც ჯიმ განვიხილეთ თუნდაც დამსახურების გამო ოსკარი არ მიცეს იმის დედა მე აჰა მაგას მისცემენ ოსკარს როცა მოხდება მე გინდა გამოჭერი გინდა რა მე მგონია რომ არ დაიდება უცებ დამსახურების გამო просто ეხავს რა მაგაც რომ ის აი ხა თან აღარ არის ხო აღარ თამაშობს რაღაცებში აღარ იჩდება ვაფშე კი როგორ არა ეხლა ბიჭო ეხლა ვიმებს იმებს წერ ხო იცი რაღაცებს აი ცხოვრებისეულ ფრაზებს წერს და აი ძალიან მაგარი რაღაცებს აქვს. ძალიან კაი სასწაული ტიპია. ხო და რის თქმა მინდოდა ფილმები განვიხილეთ წინა გადაცემაში. ფილმები რა, ფილმი. ეს იყო პიპკია. ახალი პიპკია, შენ იცი გინახავს? არა. არ ნახო. არ ნახავ. უბრალოდ ეს მეგობრული რჩევა რო არის. კაი, მაშინ თუ რაღაცა ჯერ შენახე და ბავშვებს რო რამე მე რეაყურებინე. მარტივად რო გითხრა, იმიტომ რომ წინა გადაცემაზე ჩვენ თქვით, რომ ვინც დაწერს ყველაზე სახალისო კომენტარს ამ თემაზე, მიიღებს ლუდისას სასაჩუქრ ნაკრებს საჩუქრად. სასაჩუქრ ნაკრებს საჩუქრად. საჩუქარი გაგიჟდი შეჭმელი. ხო და რამოდენიმე კომენტარია მინდა წავიკითხო და ავარჩიოთ საუკეთესო, ისაც გადაეცემა მაგარი ამბავი გამახსენდა მოყვე. ჩემი მეგობრის ბავშვია რა. და იმდროს მიყვება ჩემი ვარ ბიჭო მომყავსო რა და რაღაც მომყავსო რაღაც ფეხბურთიდან თუ რაღაცა და ძალიან ჩემ რაღაც ფიქრებში ვარო რაღაცე პარკები მომაქო თან რაღაცები ვიყიდეო და მომაქო ესეო და აგროზული მომდიო და ბავშვი მოყავს და მამა მე დაინახეო იქო ალუბალი რო ეხატაო დაინახე ალუბალი რო ეხატაო და ბიჭო არც ხო დავინახე მამაო მეუნებოდა და ხო მეც ალუბალი მეგონა მე ბიჭო ავიწყეს რომ ჩუჩუ არისო ესე რო ხატია ხო ალუბალის პოჩი კორპუსებზე რო ალუბალი ეგოლა ბავშვი ბიჭო მე ბავშვის გონება მაინც კაი ისა ბავშვი რო თუ მე ავუჭებთ მეგობრებო ზოგადად დღეს კიდე რამოდენიმე თემას განვიხილავთ და დღევანდელ პოდკასტში და ანალოგიურად თქვენ შეგიძლიათ ყველა თემაზე დაწეროთ თქვენი კომენტარი და რომელიც იქნება ყველა სახალისო და საინტერესო იმას გადაეცემა სასაჩუქრად. პირველი კომენტარი იყო, ხო, მთელი მუღამი რა, უცებ რო იცოდე, ორი სიტყვით აგიხსნი, პიპკიას მთელი მუღამი იყო ის, რომ ფილმში პიპკია იყო შავკანიანი არა, მაგრამ არც თეთრკანიანი. ეს აიციან ამ ბოლოს კოლუმბიელი. ხო, ეგ იყო რა, ძლიერი დამოუკიდებელი ქალბატონი, რომელსაც არ ჯერდებოდა პრინცი შველა და კოლუმბიელი იყო რა, მანუჩა, ხო, მადლობა. ნარკო კარტელის ყოფილიყო. ხო. და აქ იყო ერთ-ერთი კომენტარი არის მელოდი რაპუნცელი ჯონ სინსმა უნდა ითამაშოს თმის მაგივრად სხვა რამეს შაუშვებს ხოლმეო. ალუბალს მიასწრის ხო. რა გინდოდა? ეხა ვნახე ჩემ ერთ-ერთ ვიდეოზე სადაც გავაკეთე შაურმას ვჭამ და რაღაცებს ვიძახი რომ ჩემ ბავშვობიდან მიყვარს წვნიანი შაურმა მეთქი და ვიღაცა მიწეს ჩემ ბავშვობაში შაურმა სად იყო შეყო თურქეთში დავდიოდი ძმა ბავშვობაში ცეკვის ლუდის აღარ გადავწყვეტ
არის ბავშვობაში შაურმა სადი შენ ერთოგებას ხარ თურქეთში დავდიოდი შეკაიკაცო აი შემდეგი კომენტარი არის ერთადერთი რაც Snow White იყო მაგ ფილმში ისიც პროდიუსერებმა შეიხნოს ესო ხო აი რო უყურებ მიხვდები ლაინი ხო დიანა ხურცხაიამ ახალ ფიფქიას უყურა და ვერ ხედავს მიზეს თუ რათა მოსწონს ის გავგია დიანა ხურცხაიაზე ხუმრობა ხალხო კაი და თუ კარგესი უწერიეთ ჩემი მხრიდან რო დედა რაღა დავითას გავატანოთ ხო აი ბავშვს მოეწონა თან და ხამსტუმარი სასურველი მასპინძელი მხიარული ვეფხის ტყავსანია ძმა უკარგესი იყო ძმებო ამ ვიდეოს უფრო მეტი ლაიქი აქვს ვიდრე ფიფქიას ტრეილერს არა და იმას 18 მილიონი ნახვა აქვსო იგულისხმება ამ ვიდეოს ჩვენ მოგახსოვს ბოლო კომენტარი არის კევინ ჰარტი განიხილებოდა ფიფქიას როლზე მაგრამ უფრო დაბალი ჯუჯებს ვერ ქმნიდნენ ანუ ხო და თქვენი აზრით ვინ არის ყველაზე კარგი კომენტარის ავტორი ამათ შორის მე ვიქნები გულწრფელი და დიანა ხურცხაიას მომეწონა ძალიან ანუ დიანა ხურცხაია მეც რა უქნა ეხლა ნუ არა ის ძალიან კაია ბიჭო ის რა ქვია ერთადერთი რაც White იყო იმათ ქონდათ გაყნოსილიო ეგეც ძალიან კაი ეგეც კაი ეგ ძალიან კაი შენ დაატრიალე ხა ეს მანამდე ვიტყვი მინდა რომ პატარა ის ჩავატარო რა შეგაჯიბროთ შენ და გუნდიშა რაღაც თემაზე რა დაატრიალე მანამდე დაუტრიალე კიდე შენია უეჭველი ძმა კიდე შენია მე პრობლემა არ მაქვს მაგრამ შენზე გამიხარდები ეს ვისი არავის დაატრიალე თავით არავისი ეს სტოპის ეს არა მოდი დალიე ბიჭო მანუჯარ შენია აი გავამეოროთ მე ხარ აი ბარემ ისე იყოს რომ მეც ერთ შენ ხო და არა ეხა მე დავარწყო ბრატ დავატრიალ მაგას მეთქი სვავ დავარწყო მე პირიქით დაატრიალა ოპ ნუ შენ გადასხოთ შენი გადასხოდი მითხრა ბიჭო მამაჩემ ხო ცხოვრებაში არ ვსვავდი ვაფშე წვეცა მამაჩემ შევდა 17 კათხა ლუცვავდა მახსოვს და დალევა უყვარს გიჟივით უყვარს ერთხელ ექიმთან უყავდა გულის და პრობლემები აქვს რაღაცეები და კარჩი რო გამოვედით აიცაო ქუდი დამჩაო ბიჭო შიგრით ხო და შევიდა 2-3 წუთში გამოვიდა და ექიმი გამოვიდა რავი ახლა თუ ძალიან შეგიძლია სპეციალურად ქუდი დატოვა ბიჭო ხო რო დამასება იქ რო ეწვენ ხოლმე სადაც შეგიძლია დააწერებული ხო და მამაჩემ რა ვიცი ეი მეზეგრე ვიყავიო და 40 წლის მერეო ლოთი იქნები შენო იცებ აგერ ამ მომენტში ექსკლუზიურად 40 წლის მერე ლოთობას გავმარჯვეს გენაცვალე ხო და თამაშს რაც შეეხება თქვენ დაიწყო გამომარჯვეს ლოთობას 40 წლის მერე რა იმ 5 კომენტარის ავტორს რომელიც მოხვდა გადაცემაში ჩვენთან საუკეთესო კომენტარების ავტორებს გადაეცემა ყველას ლუდისას სასაჩუქრ ნაკრები და იმისთვის რომ მიიღოთ ეს ნაკრები აუცილებლად მოგწერეთ ლუდისა Facebook გვერდზე რომელიც იქნება აღწერაში თამაშის ვიზატყარ თამაშის წესები მარტივია მეგობრებო რიგრიგობით უნდა დამისახელოთ რომელი წარმოებლის მანქანები არის ყველაზე მეტი საქართველოში არამებელი იგულისხმება ამ შემთხვევაში ხო ტოპ 10 უნდა თქვა და ანუ რამე 10 ადგილას ვინ არის ვინც ყველაზე მეც დაასახელებს ის არის გამარჯვებული ნიჩია შეიძლება დამთავრდეს ხო როგორ ხო რიგრიგობით ნიჩია ფრე იგულისხმება კი ფრეზე მე ვსვამ მე ორივე ფრეზე ამანდალიოს ბაზარზე დაგითმობ გინდა შენ გინდა მე სულ ერთი აი მე ზევიწე მაშინ მიდი Toyota არის მეორე ადგილზე და 187,000 მანქანის წარმოდგენილი საქართველოში. ხა დაობოზ. მეორეზე გაგიკვირდებოდა. პრიუსი მეორეზეა, ბიჭო? ხო. პრიუსი კონკრეტულად კი არა, იმენა Toyota. ხო, ვით უმეტეს. Opel მგონი რომ პირველზე იქნება ბავშვი. Opel არის მეხუთე ადგილზე და არის წარმოდგენილი 157,000 მანქანით. ხა ჩემი ჯერია? მაშინ Mercedes.
Mercedes-ი არის პირველ ადგილზე და წარმოდგენილი არის პირველი და მეორე 215,000 მანქანით. Mercedes მე BMW იყოს. BMW, ანუ იგივე BMW არის მე-6 ადგილას და წარმოდგენილი არის 2-იანები იცის. 91,000 ავტომობილით. ბიჭო, საერთოდ იყო საშინელება მარუჩარმა მაჩვენა რომ მე-6-ზე არისო. აი არ შეიძლება ეს ჩვენება. მე ისა ქვია. ეს არის მე-7, ეს არის მე-6. გეტყვი. ესე ვინც აჩვენებს ციფრ 6 არის გეი ყველა. ორი. მე უნდა თქვი ხო ძალიან აქტუალური მანქანა. აბა გამოდი. შკოდა. ჩემი აზრით არ იქნება ეგ. არ ვიცი რომელ ადგილზეა, მაგრამ ტოპ-10-ში არა. ბასლაინებზე არის ეგ მანქანა და ნისანი. ნისანი არის მერვე ადგილზე 69,000 მანქანით არის. 69 ძალიან კაი ციფრი. ფორდი. ვიცოდი რომ მაგას იტყოდა. ფორდი, კი ბატონო, ფორდი არის მესამე ადგილზე და წარმოდგენილი არის 166,000. ფორდი ვიცოდი, ფორდი ძალიან ისა ჰიბრიდები და ისინი ძალიან ბევრი ყავთ, მაგრამ მოდი შენ ძმაკას ყავს ფორდი. მოდი ვიტყვი, იმას აქვია, Mitsubishi-ს. იქნება მე-1000-ზე წესი. Mitsubishi კი ბატონო არის ზუსტად მე-10 ადგილზე და 55,000 მანქანით არის წარმოდგენილი. Honda ჩაეყალა რა თქმა უნდა მე-9 ადგილზეა და წარმოდგენილი არის რაოდენობას გეტყვით ახლავე 67,000 მანქანა. შეგახსენებთ დაგვჭა მე-4 და მე-7 და იდეაში ორივე იცით აი 100% დარწმუნებული ვარ და არც გაგიკვირდებათ რომ ეგ საქართველოში ხოჩი. ჟიგული უფრო რომ მითხრა წარმოებელი მივადე და არა, წარმოებელი ვინც არის? ჟიგულის ლადა. ხო, ნუ ვაზი რა, ხო, ეგ არის. ლადა არ არის? საბჭოთა რა. საბჭოთა, ხო. მართლა. ეგ არის მე-4 ადგილზე და ხო არ ხადა. 153,000 საქართველოში დარეგისტრირებული. ვაფშე არ მეგონა რომ ეგ რეგიონებში როგორ არ გეგონა, კაი? არა, რავი. ლადას დედა. ნახე, დაჟე ისინი აქვთ ხოლმე, პროსტა სახში რო უგდიათ, ხო იცი უკვე აშვებული ბორბლებით და პროსტა რაღაც ბავშვები რო თამაშობენ შიგნით და რაღაცეები. ეგ ჯერ კიდევ დარეგისტრირებულია. აი, ნიჩია ძმაო. არა, ერთი დარჩა კიდე. მაგას რომ წვერ უპასუხო მაინც ნიჩია არის. ეს მე-7 ხო, მაგრამ იქნება არა, დავითომ ვერ გასწავლა. რაღაცა. რა გინდა ხა იმან დალია, მე დავლე დალია. დალია რა. გითხარი ბოლო რა, დალია. თქვენ თქვით მე დავლებ, მაგრამ თქვენ თქვით პროსტა რა გონიათ ბოლო. Volkswagen. Volkswagen როგორ გამომჩა მართლა. Golf-ი, Jetta, Passat-ი არის ქვეყანა, ხო? მიაქვთ. გადავიდეთ შემდეგ თემაზე და შემდეგი თემა არის, რაც ყველას ძალიან გვიყვარს და ყველას ძალიან გვიხარია, საცობები თბილისში. სად არის საცობი? დღეს რომ მოვედით გადაღებაზე, ყველა თქვა რომ საცობში ვიყავიო, აი, ვაფშე ვინც მოვიდა, ყველა მეგაცე. დღეს პაციენტი ყავდა 11 საათზე დაბარებული და მომწერა რომ ისეთ საცობში უბნიდან ვერ გამოვდივარ, უბნიდან ვერ გამოვიდი. ძალიან გაგიმარჯვე შეგორი. გაიხარ ძალიან. მაგარი ტკივილია საცობები, იმის, მაგრამ კაი რისთვის არის თუ გინდა გეტყვი საცობი. დადებითი ისინიც აქ ჩემი აზრით რა, მაგრამ ასწორებს პოდკასტების მოსასმენად არის ძალიან მაგარი. შეგიძლიათ მანქანაში. დაჟე რა მაქიცინა ნახე, ჩემი ძმაკაცია ერთი ჩემი ოჯახის წევრი რა, ფაქტიურად. ჯაბოვიჩი იცით ყველა. ხო. გმირთან მოედნიდან რო ადიხარ და სანაპიროზე რომ უნდა გადახვიდე. სანაპიროზე რომ უნდა გადახვიდე. ხო, ეს და გადა. აი, იქ მე და იქ გადავდიოდი და იქიდან ამოდიოდა ადიები. იმდენად გადაკეტილი ქონდა საცობის გამო. ნუ არა, საშინელება ხდება ქალაქში. ეხლა ვაფშე გმირთან მოედანზე ეხლაც ჩემი აზრით შენი აზრით, არა, შენი აზრით. უმას პრავა არა. ჩემი აზრით მე გაგზრი. მე წავედი. გმირთან მოედანზე რო ის რაღაცები მოაწესე. რავა, არ დაგვდა მაინც მაწუხებს ხედავ. რა ქნა. ჯერჯერობით, ანუ მართლა აი მულწვალთ რა. ჩემი აზრით, რაც უფრო მეტი შეზღუდვა არის ხოლმე რაღაც ეს ბევრი შუქნიშნები და რაღაც 300 მეტრში რო სამი შუქნიშანი ხდება, ცუდია. მაგრამ ერთადერთ დაბრკოლებას რასაც შევაწყდი, ის არის რომ ჯერჯერობით ხალხმა ვერ გაიგო როგორ არის ნახაზები და ძალიან უაზრო ადგილებზე არის თუ ის კულტურა არ დაინერგა რომ აი ყვითელი ციმციმებს რა
და გავასწრო და ვინუშდენი იქ დავდგე და ეგ თუ არ მოიხოდა იცი რა ყვითელი რომ სიმსიმეს მოდი გაჩერდი და მე გაივლი რომ აქეთ ამხარი არ ჩაკეტო იმიტომ რომ აქეთ არ ვიკეტება აქეთაც ფიქრობს მე რომ გავასწრო და ვიჩითებით ხოლმე მე რაღაც ერთ დიდ საშინელებაში რა და ეგ კულტურის მომენტი გვინდა ცოტა ადრე გახსოვს ძალიან კარგი იყო სოციალური რეკლამები იყო ხოლმე რაღაცა არ მახსოვს ვისი იყო შეიძლება რამე სახელმწიფოს დაფინანსებული იყო ან რაღაცა ადრე როდის ადრე ბიჭო რამოდენიმე წლის უკან იყო ესეთი რაღაც რომ ხო იცი საცობი ხო დგას ესე ორზოლიანი რა და ვიღაც ჩუაკი რო აქედან გამორბის ესე და უკვე უნდა ჩაგეშოს და ესეთი ის იყო რომ შენ არ ხარ ჭკვიანი შენ ხარ და სადღაც ისინი იყო რა ბანერები იყო ამის და რაღაცა და მე მგონია რომ მაგან იმუშავა იმ პერიოდში არ მასწრებდნენ ხოლმე ეგრე იმიტომ რომ აქ არავინ არ ხო რა რაღაცა ეგეთი ქართული რეალობა ჩემი ეს დააკლია ეგეთი რაღაც რეკლამები და ისინი რომ კაი არა რომ და იმის რა ქვია TV11 არ იყო ქართული ვაჟკაცი მაგაზე შეხვდა ჭორამი ესე რო ჭორაობენ და ეგეთი რაღაცა ძალიან კაი არა მაგრამ იუმორისტული სადღაც ბანერი სადღაც ისე რა ანდებული და უკვე ნაროგი სიგნალები ხო ეგეც რაღაცა ის იქ იყო რა ქვია ძალიან არ მახსოვს ვის ქონდა მანსანკანში იყო ერთი ხუმრობა 0.0000 რაღაცა წამი იყო გორს ქონდა შეიძლება ან შე თუ ვწდები არ ვიცი ეს არის დრო რა დროშიც დაგისიგნალებს შენ უკან დგომი მანქანაო რა და აი ეს საშინელება არის მაგონჩა საცობები მაგრა გვაწუხებს მაგრამ გარდა იმისა რომ გზებია მოუწესრიგებელი და ბევრი პრობლემა არის გზებზე ხალხის კულტურის თემაც არის საცობის ამბავი რა ჩემი აზრით უფრო მეტად ეგ არის ვიდრე სხვა აი ეხლა მაგალითად მე ვცხოვრობ საბურთალოზე რა და პეკინზე ეხლა ხანს დახაზეს ბასლაინი და იდეაში მე რადგან ტაქსებით მოძრაობ და ლაინს ვიყენებ ხოლმე ხშირ შემთხვევაში რა გადაადგილებისთვის რომ ბასლაინზე რაც მოძრაობს იმ ტაქსს ვეცახი ვიძახებ და გავიჩიტე ტაქსების საცობში გავიჩიტე. მე მეგონა რის გამო იცი? მიწკევიჩთან ამოსახვევი ქუჩა არის გაგრას ის ადგილი სადაც ყვითელი რო ციმციმებს და ყველა უნდა შემოვიდეს და პეკინზე რადგან საცობია წინ ვერ მიდის და იჭედება და კეტავს ლაინს აი ვიდექით ეს ჩუვაკები იმის გამო რომ ვიღაცას უბრალოდ 2-3 არც ვიცი არც მოიგო არაფერი რა ის რა მაინტერესებს აი რაღაც გადაწყვეტილება რომ მიიღება რომ აი ეგ დავაყენოთ ესე გავაკეთეთ იმას რაღაც წინასად ყოლევა ხო ბიჭო როგორც ვიცი მე როგორც ვიცი და რამდენადაც აღარ მოусმინე მაგალითად როცა ჭავჭავაძეს აკიგმარებდნენ ხო დაქირავებული ყავდათ ფრანგული კომპანია რა რომელიც ამ ყველაფრის პროექტს აკეთებდა როგორც კომპიუტერული იმით რა მაგალითად რამდენი მანქანას დათვლილი ქონდათ იმ დღის მანძილზე იქ მუშაობდა უნდა გაეშვათ კომპიუტერული პროგრამით იქ და როგორი იქნებოდა საუკეთესო ხო მდგომარეობა მაგის მიხედვით დახაზეს მე მგონია რომ ეგ პროგრამა არ მუშაობს იმიტომ რომ რაღაც არ უბრალოდ ძალიან ანუ მე თან ისი რა არის გამოსავალი მაგაში არ არის რომ არ უნდა დააბრალო მარტო იმას რომ იცი რომ იმათმა ცუდად დააგეგმარეს რაღაც რა პროსტა ძალიან ბევრი მანქანაც არის ჩერის და ალბათ ყველაზე მაგარი იქნება რომ ალტერნატიულ ტრანსპორტს არა ამ შემთხვევაში ალტერნატიულ ტრანსპორტს ამბობ რომ ავტობუსსან მეტროსან იქ მეტროს გავიყვანთო და რაღაცები მეტროს გაიყვანენ 20 წლის მერე აი ეხლა რა მე მგონი ვაფშე ბაზარი მიდის მოსა ზედა მეტრო და რაღაცა ამვაი და რაღაცები აი გულწრფელად მომიპასუხოთ რაღაცა მე წამოყანესრულში გავიჩიტე მაგრამ მაინც აი მართლა გულწრფელად მიპასუხოთ გეგულება საქართველოში ადამიანი ვისაც მანქანა ყავს და იმის გამო რომ საცობია ჩაჯდება ავტობუსში ან მეტროში? კი. მე 1000 წელი მანქანით არ გავალ თუ პონტი მაქვს, აი ყველაფერი მირჩევნია მანქანით გასვლას. მე პროსტა ის მაქვს რა ქვია ორბორბლიან ტრანსპორტით დავდივარ. მგონია რომ მაგის პოპულარიზაცია უფრო უნდა მოხდეს და ასე 24 წლის თუ ბიჭო მათ შორის თქვენ ძალიან სვადად ხართ. ჰა? ნუ თქვენ რა, გეუნები. კი, ბაზარი არ არის. ანუ ეხა წელს მოხდა ის რომ ბასლაინებზე დაიწყეს ორბორბლიანი ტრანსპორტი და სიარული. ამს დიდი მოფიქრება უნდა და რომ აქამდე შეიძლება რომ ეგ გაეშვათ. დიდი მოფიქრება უნდა იმას რომ 24 წლის თუ არ ხარ მაგალითად A კატეგორიას რომელიც არის 125 კუბატურაზე ზევით, მანამდე ვერ იღებ. მიეცი საშუალო პირიქით ბიჭო ძალიან ანუ თვითონ მაგრამ ეგ მოპედების თემას ხო შეზღუდეს ეხა პრავა დაუწეს ხო და თვითონ სახელმწიფო მან რაღაცა რაც ამას არეგულირებს როცა უფრო გამარტივებული უნდა იყოს
ეხა არის ქალაქში ეხლა მაგალითად აი გუშინ წინ და დღეს შევამჩნიე რომ ახალი ველოსიპედების დემების სამაგრები დაამონტაჟეს 1-2 ადგილას რა. აქამდე იყო რაღაც საშინელება, იმიტომ ვერ მიაბავდი, იმიტომ რომ შეიძლება მისამელიანად წაიყვანოთ ველოსიპედი, ანუ ის დებილობა იყო რაღაც. ბიჭო, ეგეთი რაღაცები მოქმედებს რა რეალურად უნდა გააკეთო. შემოიყვანონ თვითონ ვაფშე ელექტროველოსიპედები, იმიტომ რომ ვარაზხებზე ჩვეულებრივი ველოსიპედით ვერ ახვალ. სკროლი არ უნდა იყოს ის რა ქვია, ტაქსის პასი. ან უფრო ძვირი კიდე, რავი, 1000 რაღაცა მართლა ეგრეა. საცობზე მაგრამ მოქმედებს და ეს ხალხის ბიჭო ვიღაცები ვინც ვიღაცას ვისაც არ აქვს ხო და მე მგონი ხალხის აი იმაზეც არის რა. აი ჩემი ან ის რა ქვია. ეს გაგიშვი მარტივად გეტყვი შენს. მე გეტყვი ძალიან ხშირად ეს რა ქვია საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელს ვინის ალიონს ნახავს სკროლით. მართლა? კი, რაღა ის იყო, ხო, იქაც დინამოზე რაღაც ის იყო. ხო, მოვარდა. ბიჭო, ძალიან კაი, просто რა არის, მანდაც პრობლემას ასაწყდები რა, ერთი ძალიან ცუდი რაც არის, მე ძალიან მიყვარს, მოტოციკლეტი მყავს, ორ-ორლიან ტრანსპორტი დავდივარ, სკროლიც მყავს, სკროლის მევასება, ველოსიპედზე ვგიჟდები, რაღაც ყველაფერი. საკმარისია რომ სველი ამინდი იყოს, ვერ გავდივარ რა, იმიტომ რომ ანუ განა ის გუბე არის პროსტა რა. განა ის არის ზევიდან დასვალების მეშინია რა. პლაშოვკას წავიცვენ და გუბეში რომ გავივლი ეს ფულპები თავიდან ბოლომდე. კაროჩ მე ველოსიპედით დავდიოდი სამსახურში ერთი პერიოდი ადრე რა იყო ხო შენ ველოსიპედით რომ გავაფუჭე. მაშინ ფლათ 130 არ ვიყავ მაშინ 10 კილო ვიყავ. ხო და არა მართლა მაგრამ ველოსიპედი ძალიან კომფორტული იყო. თემქაზე ვარ ნამყოფი უკან გამოსული არ ვაფშე დისკომფორტი არ მქონია რა, ჯიგრულად მოძრავობდი, მაგრამ დისკომფორტი იყო მთავარი რა. ორჯერ აღმოჩნდი მანქანის კაპოტზე. და არც ერთხელ არ იყო ჩემი ბრალი რა, ეგ ანუ ერთხელ იყო როგვერდზე დაუდექი მარშრუტკას, ცოტა მოშორებით ისე რომ უეჭველი სარკეში მხედავს. აუ ის გაღუნული მაგიტო ქონდა შეჩიმა? არა, მე დამარტყა, ანუ მე წავი. ხო და ეს ველოსიპედი რომ მომიყვანე. ველოსიპედს არ შეხებია. ის ნელია ის 70 და ველოსიპედში ხო. აირბაგები მაქვს გვერდზე. ხო და ის რა ქვია, მაგას სიმსიმას დავხედე, აშკარად მარჯვნივ არ უხვევს. ხო, უნდა ანთოს თუ უხვევს, იმიტომ რომ წინა წასვლა შეუძლია, მარცხნივად შეუძლია წასვლა. არათებს და ეს დაიძრა და მეც დავიძარი და უცებ ისე გაიჩიტა რომ მე ამ დატრიალებაში გავასწარი, როცა აინთო მწვანე და ტროტუარზე სიარული არ მიყვარდა ყოველთვის გზაზე დავდიოდი, იმიტომ რომ ტროტუარზე გაცილებით უფრო სახიფათოა სიარული, როცა ველოსიპედით მოძრაობ, იმიტომ რომ უცებ ბავშვი გამოხდეს ან ვიღაცა მაღაზიიდან გამოვიდეს ან რაღაცა. იქ შენ უბრალდება და შეიძლება მოხდეს. არა, ხო და არა, მე ჩემი წონით და ველოსიპედით რომ ბავშვს დავეჯახო, საშინელება მოხდება ხვდები და მაგას მირჩევია მე დამეჯახოს მანქანაში. ხო, და ის ერთი მოწოდება მაშინ მანქანა მაინც გაიღუნება და ველობილიკებზე თუ შეიძლება დაბურულ მანქანას უნდა აყენებთ ხალხს ეშლება. ხო და თემა ეგ არის რა. დავდივარდი ხალხი და ველოსიპედებით. რაღაცა გონია რომ არა სავალდებულო წესებია დასაცავი რა. აი სიმსიმ არავანთე აი იქეთ უყო ბავშვი დამყავდა ჭადრაგზე, რა ქვია მას პიო. მოსწავლე ახალგაზრდობის. ხო, რუსთაველზე რა. ღევანდელი ჩვენი რეალობიდან გამომდინარე ჩავუჩო ყველა პარკინგი გაუქმებული აქვს საპატრულოს, აი ლენტია გაუ. ყველა ვერასაკერ დავაყენე. შესაბამისად ამ პიონერთან იმას რომ მიუახლოვდი გავჩერდი, ბავშვი გადაუშვი, აი 3 წამი ალბათ, გადაირბინა უცებ ისიც იმაში და გამოვედი და მეორე დღეს დიდი ჯარიმა მომარტყეს 5000 ლარი. მაგის გახსენებაზე ჩემ მეგობარს დაემართა ეგ ამბავი, არ დავასახელებ სახელს და გვარს არ ვიტყვი. ტუალეტში მინდოდა რა, სულად ვიყავიო და გავიჩიტე საცობშიო და ბიჭო ჩაი მიყვებოდა წერა. ხო და ძალიან გამეცინა ეგ ამბავი რო გავიგე რომ ანუ იმენად სულად ვიყავიო რომ ანუ საქართველოში რომ ბიოტუალეტების პრობლემა არსებობს ზოგადად და არ არის ადგილი სადაც შეიძლება შეირბინო და რაღაცა გააკეთო. უშველო საკუთარ თავს მომიწიაო უთხარიო მამაჩემთან ერთად ვიჯექიო მანქანაშიო და უთხარი რომ ცუდად ვარ გადააჭერე ბასლაინზე 400 ლარი მომივიდა მეორე დღეზე ჯარიმა. ყველაზე ფასიან ტუალეტში არის ნამყოფი ტიპი, რაც კი არსებობს შეში. ყველაზე ძვირიან. ქუთაისში მოხდა ხო იცი ფასიან ტუალეტში. ასე ამე გვიან რომ მივიდა, ეტყობა გვიან რა ვიცი და დაკეტილი დახვდა. უფრო ძვირი იყო? არა, დაკეტილი დახვდა რა. და მეორე დღეს ის ტუალეტის ტიპი რომ მოვიდა. ტუალეტის წინ დახვდა და 20 თეთრიანი ჯარჯობილი. აუ ხო არ გადაობს ავალს მო. ასე რომ ერთი მოწოდება იმათ რა
ბენზინგასამართ სადგურებს ალბათ, რომელსაც ისე აქვს და რესტორნები და რაღაცები, რომ არ დაკეტოთ ხოლმე, ღია დატოვეთ, თუ შეიძლება რომ იყოს, იმიტომ რომ კაი, ესეც სხვა საშუალებას არ გვაქვს. სხვა პონტი არ გაქვს რა, ეხლა რა მიაჩერებსა. ჰოლანდიაში ვიყავით ერთად რა. ამსტერდამში სიგაური მისავს მერი ადგილები შეჭი. აი, ცოტა კუთხე რო არის, ხო იცი, ესეთი 4 მხრიდან კუთხეები ხო რა, მიყვა. არ ჩანხარ ძმაობა. საზემო ჩანხარ ხალხს ფარებში უყურებ მაგდროს რა. ველაზე ჩამოგივლის და გამარჯობა, ვერასდროს შეიძლება თავი დაუყო. გამოსავალი არის რამეების შეზღუდვა? გენიალური. აი, თუნდაც დაუშვათ ბევრი ინახია, რომ ძმაო ოჯახში ერთ მანქანაზე მეტი არ უნდა იყოს. მე არ მგონი, მე ნომრებით შევზღუდოთ და რაღაცები და არ მგონია რომ ადამიანს უნდა უზღუდავდე ამ მანქანის ჩამოყვანა. რაღაც ლუწ რიცხვებშიო რაღაცა გამოიყვანეო. ანუ შენი მანქანა ლუწი თუ არის ან კენტით არის, რაღაცა იმის მიხედვით რომ გადავანაწილოთ რა, კვირას ყველა გამოვიდეთ თქვათ და დანარჩენ დღეებში გადავინაწილოთ სამ-სამზე. არ მგონია, იმიტომ რომ რაღაცები რაზემ დიდრების იმაზე ასხავს, წისკულზე ასხავს წყალს, იმიტომ რომ იმას ყველანაირი შეიძლება ყავდეს ან ფასიან ნომერი ეწეროს, გინდა ერთი ეწერება, გინდა ორი, არ მგონია რომ სწორი იყოს რა, ვაშე. სხვანაირად უნდა მოხდეს რაღაცა. მე მგონი ყველაზე მარტივი და ყველაზე კარგი არის პოპულარიზაცია სხვა ტრანსპორტების, ალტერნატიული ტრანსპორტების რა. ისეთი ქალაქი როგორც არის დავშალ, აი მადრიდი, ხო? დინარი არის ქალაქი წარმოადგენს. ქალაქი არის ერთადერთი ქალაქი რაღაცა. სადაც დინარი არ ჩამოდის. საცობი არ არის. რატო იცი? აი ეს მიწისქვეშა ისენი აქვთ ისე განვითარებული, რომ აი ტვირთავს ქალაქს თლიანად რა, აი გვირაბები და რაღაცები და. ბევრ ქალაქში არის საცობი, მაგრამ აი რაღაცა მგონია რომ შეიძლება ყოველ შემთხვევაში ისე რომ ჩვენი რელიეფი არ არის ესეთი როგორც ველოსიპედები და რაღაცები, რა ჰოლანდიის ის როგორ ხარ ხო სულ, მაგრამ ფილის შეუთხრო ველოსიპედის ქალაქია არ არის. არა, მაგრამ შეიძლება ველოსიპედს დღეს, დიდი ხანი არ არის განვითარებული, მაგრამ ელექტროველოსიპედები შემოვიდა, რომლითაც ვარაზის ხევზე, აი, ახვალ 40 და 50 ველოსიპედების ქალაქი არის, ქალაქი რა ქვეყანაში, შემა ინდოეთი. ანუ ყველაზე დიდი საცობი რეკორდი, სადაც არის დამყარებული, მანდ არის დაფიქსირებული შეჩება 300 კილომეტრიანი საცობი იყო, ხალხი იდგა, რაღაცა ორი ბაჭდი დღენახევარი რაღაცა. ინდოეთში ველოსიპედების თემაა? ხადაო? ახლა? მე მგონია რომ ჰოლანდიაში რაც ნახე, იმის მერე არ მგონია რომ არა, შეიძლება რაღაცება მაგინონ ეხლა, მაგრამ მომეწონა რაღაც ინიციატივა კი არა, მე მგონი კანონმდებლო უკვე არის, რომ რაღაცის წლოვანების ზევით რომ მანქანები არ კონსოლი მანქანა რომ მე ძალიან მომწონს ეგ ინიციატივა, რო არ არსებობდეს საქართველოში ისეთი რაღაც, რასაც ქვია, რომ ფული გადაიხადე განბაჟებაში, განბაჟებაში არა და ხო. თუ ფულის კეთებაზე არ მიდგება საქმე, მაგრამ მე შეიძლება მომწონდეს 70 წლიანი მანქანა რაღაც რა. 70 წელს 1970 წელს გამოშვებული რაღაც მაგარი მანქანა მევასება. უნდა ჩამოვიყვანო, დავაყენო და გავაკეთო და ვიარო იმით რა. ამაზე რომ მე უფრო მეტი ფულის გადახდა მიწევს. ანუ ეგ არ მევასება მე რა. და ამ დროს აშკარად ახლა რა ვიცი, ხაპარში არ ცხოვრობთ არავინ, შეკვედრია ქუჩაში მანქანები, რომლებიც ვერ უნდა გადიოდნენ ტექ დათვალიერებას, ხო? კი, ისმენდი. ხო, ნუ ეგ ხო რაღაც თვალს ხუჭავ ჩვენითაც და ყველა რო, აი, ნუ გაუმაზე 100 ლარი და გაიარე ტექ დათვალიერებას. ტექ დათვალიერებასაც ბიჭო, ამე წოდება ხალხი ვიღაცებს არა, ლოგიკურია ხო? ანუ არის ეგეთი რაღაცები? გინდა, ხო არ გაქვს რამე მონდი, მყავს ვიღაცები. 100 ძალიან მოგივიდა ეხლა, მაგრამ 200-ად გაგატარებ. ყველაზე ბიზნესაცობი იცი რა მახსენდება მე? დაუშვი. ისე იყო. შვეიცის არხში რო გაიჭედა, გახსოვთ ის? კი, აი. გემი რო გაიჭედა, შვეიცის არხში არ გახსოვს? პანდემიის დროს იყო მე მგონი. არა. ძალიან ბევრი ლაინერების სურათი რო იყო ძალიან ბევრი. მანუჩარმა და აქ დაუსწრეს საზოგადოებამ თესო ამ გემზე ან ამ გემზე ან როგორც ისე 104 ლაინერი იდგა მის უკან გაჭედილა კაკრას ლუდისას ისინი რა ქვია სტენდები გამოწერილი სტენდები ხო ძალიან ის იყო სერიოზული ზარალი იყო вообще ეკონომიკას და ჯერისას დარხეული ქონდა ყველაფერს вообще სხვა ეხლა გვიწევს ძალიან დიდი საცობი ჩვენ იჭედება კიდე რამე საღდგომოძვა აუ ხო გასვლა შემოსულა მაგიტო დიდი ალბათობით დასავლეთში ყველაზე მეტად აი ლოდინს ვერ ვიტან ხო და აი საცობსაც ხო შესაბამისად ვერ ვიტან და იქიდან კიდე მამა ჩემი შესაბამის სიტყვებით მეუბნება რომ წინაპრების უნდა ჩავიდე უეჭველი და იქიდან მე მაისში ხო არაპირებ ქუთაისში ხო ორ მაისს ხო არაპირებ ქუთაისში თქო არ ვიცი
ცოტა სვავსო ორმაისტ. წამოდის მა. მე უეჭველი მინდა რა. ხო, ესეთი რუბრიკა გვაქვს ხოლმე, წინა გადაცემაში ჰქონდა, წინა გადაცემაში ახსენეთ სიტყვა შეჩემა, საიდან მოდის? შეჩემაალა. შეჩემაალა გვექნება ზესტაფონელის სტუმარი როგორ ყოლება მე. და ეხლა გვაქვს რადგან ქუთაისელი სტუმარი ყავხარ აქ, ბაჩუ რას ნიშნავს? საიდან მოდის სიტყვა და აი მე პირადად არ გამიგია. რაღაცა ეს ბოლო პერიოდში გახდა პოპულარული, მანამდე ბაჩუ არ გამიგია რა და. ბაჩუ არის მოფერებით, კრინობითი სიტყვა, რომელიც ნიშნავს შეიძლება თქვა როგორც შენგენაცვალე. ხო და მაგრამ აი ბაჩუ რატო ბაჩუ? ნუ იმიტომ რომ მაშინ რატო შენგენაცვალე, მაგრამ ბაჩუ რა. ხო და როდი შეიქმნა ისი რამე ისტორია მაგაზე? არა, ისტორია არ ვიცი, მაგრამ ისე რასაც ნიშნავს კაცო მეცვიცი მე შენგენაცვალის აპდეიტია რა ბაჩუ. საიდან მოდის, როგორ მოდის, ვინ შექმნა რა? იმიტომ რომ შეიქმნა რავი, როდის აი ეხა თანამედროვე ქუთაისელები რაც ქუთაისელებმა რაც დაიწყეს რაღაც კეთება მაგის მერე დაიწყო. ჩემი დროის ქუთაისში ბაჩუ არ იყო. არც ჩემი დროის. მე ვიცი, საიდანაც მოდის. თუ ქუთაისელი არა ვარ, მაგრამ მე მგონია. მე ბიჭო თქვი. ბიჭო ბაბუა იყო, რომელიც ბაჩუ ერქვა. ბევრს ლაპარაკობდა ძალიან რა. ამაროთასი ხა. ძალიან ბევრს ლაპარაკობდა ხოლმე და ყოველ საყვარელი ბაბუა იყო ძალიან რა. და შვილი უნდა და ბაჩუ და ანუ ბაბუას აჩუმებდა რა. ვერ მიხვდე? ვაიმე. აი ეგა. გიორგი მე ვამაყობ შენით. ეგ დებილ რაღაცა მარტო მე ვამბობ ხოლმე და მე ვამაყობ შენით ამ შემთხვევაში. ვიცოდი რა შენ გესიამონება. მაგრამ მე სხვა იდეა არ მომდის. ხო და აი მე კომენტარებში დაგვიწერეთ მეგობრებო. როგორც გითხარით სხვათა შორის ანუ ყველა თემაზე რაც დღეს ვისაუბრეთ ველოდები თქვენ კომენტარებს, რომლისგანაც საუკეთესოს ამოვარჩევთ და გადაეცემა ლუდისას სასაჩუქრე ნაკრები. ასე რომ მიაქტიურეთ კომენტარებში, გამოიწერეთ არხი და დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად და რავი ჩვენს გვერდით იყავით, როგორც გიო მახსენა, ლუდი მოიმარაგეთ პარასკევს საღამოსთვის, იმიტომ რომ ერთად ჩაუждეთ ლუდი და ჩიპსები. ანუ გავიდეთ ბოლოსკენ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი წარმომადგენელი არის ლუდისა. ეს ამ გადაცემას უყურებთ პარასკევს საღამოს. დამდეგ აღდგომას გილოცავთ წინასწარ. ჩვენი სტუმარი იყო დღეს დათო ექიმი. დინამოს ექიმი. დათო ექიმი მომწონს ყველაზე. დიდი მადლობა მართლა კიდევ ერთხელ. მაგრამ რამე შაბათსაც უყურეთ და ხარია შენთან ერთად გატარებული ყოველი საღამო დღე თუ დილა თუ როგორც იქნება. აქეთ და ყველა ჩემი თანაწამყვანი გიორგი გუნდიშვილი მიყვარ ხარ და გაფასებ ჩემო ძმაო და გაგვიმარ ჯოს შენ სარიელი გავშიქა. ბაცოტა მისქენა. აბა დროებით მეგობრებო შეხვედრამდე. გაიხარით.